და მე მყავს ძალიან ჩემთვის საპატივცემო სტუმრები ბატონი აკაკიცომაია, რომელიც ეკონომიკას ასწავლის 4 უნივერსიტეტში, 4 საქართველოს წამყვან უნივერსიტეტში და ალბათ ეს ყოველდღიურად რასაც ელაპარაკება თავის სტუდენტებს, ჩვენც დღეს მოგვიყვება თუ როგორ აფასებს ის დღევანდელ მდგომარეობას საქართველოს ეკონომიკის მიმართულებას და მოიწვევს დროს იმ ინიციატივებს, რომელიც ჰქონდა დღევანდელ პრემიერ-მინისტრს მაშინ, როდესაც ის იყო ფინანსთა მინისტრი. და სტუდენტი, მაგრამ ძალიან გამორჩეული სტუდენტი, ჩვენი მეორე სტუმარია ცოტნე. Ну, фактически, профессори და სტუდენტის შეხვედრა მოვაწყეთ აქ. ხომ არ გასწავლეთ შემთხვევით? Არა, სხვა უნივერსიტეტში ვსწავლობ, სამწუხაროდ. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე მგონი ძალიან საინტერესოა, როდესაც აი ასეთ ფორმატში შეგვიძლია ჩვენ მშვიდად ვისაუბროთ ეკონომიკაზე. პირველი კითხვა, რაც მე მინდა რომ ბატონ აკაკის დაუსვა, არის ისეთი, როგორ აფასებს საქართველოს ეკონომიკურ პოლიტიკას წინა პრემიერ-მინისტრის პირობებში, როდესაც პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ მე მემარჯვენე ვიყავიო და ჩემი ეს მემარჯვენე პოლიტიკაო, ნუ ვიღაცასო არ მოეწონა, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის გული ხომდა პარტიის ლიდერსო, მაგრამ არ მაინტერესებს ვის მოეწონა, ვის არ მოეწონა, კონკრეტულად მაინტერესებს ვიძრე კვირიკაშვილი იყო ეკონომიკური პოლიტიკის წამყვანი ფიგურა საქართველოში, თქვენ როგორ შეაფასებდით ზოგადად ეკონომიკურ პოლიტიკას ჩვენი ქვეყნის? მე შორსავარი ბაზრისგან, რომ კვირიკაშვილი რეალურად მართლა მემარჯვენე ეკონომისტი არის და მოდით ისწრაფეთ, დეფინიციები მოგვეცეთ, აი განგვიმარტეთ რას დაუძახებთ თქვენ მემარჯვენე ეკონომიკურ პოლიტიკას და ანუ რა შეიძლება აბა მაშინ ასე ვთქვით. Ну, პირობიტად მემარჯვენე ეკონომიკური პოლიტიკა ნიშნავს ძალიან მარტივ რაღაცას, რომ თავრობის როლი ეკონომიკაში არის საკმაოდ შეზღუდული და ეს მისი როლი თანდათანობით კიდევ უფრო მეტად მცირდება და მცირდება, ხო? და ამას აქვს პერმანენტული ხასიათი. შესაბამისად, ასევე გარდა იმისა, რომ თავრობა მონაწილეობს ეკონომიკურ პროცესებში, ის გარკვეულ რეგულაციებსაც აწესებს ხოლმე. მემარჯვენე ეკონომიკა ნიშნავს ასევე იმას, რომ რეგულაციის წნეხი ასევე პერმანენტულად მცირდება და თუ ამ პროცესს დროის განმავლობაში აქვს ადგილი, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესა თუ ის პირი, რომელიც არის თანამდებობაზე, ახორციელებს მემარჯვენე ეკონომიკურ პოლიტიკას. შესაბამისად, თუ ამის საწინააღმდეგო პროცესები ხდება, მაშინ ეს აღარ არის მემარჯვენე ეკონომიკური პოლიტიკა, ეს არის უფრო მემარცხენე ეკონომიკური პოლიტიკა, ვიდრე მემარჯვენე ეკონომიკური პოლიტიკა. ამდენად, მემარჯვენე ეკონომიკური პოლიტიკა მაინც არის ისეთი ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულება, რომელიც კლასიკური ლიბერალიზმის საწყისებზე დგას და საფუძველი ეს არის კლასიკური ლიბერალიზმი. საბამისად, აქედან გამომდინარე, მე გავამაგვს დასკვნა, რომ შორსვარი ბაზრისგან, რომ აი კონკრეტული რაღაცები დავასახელოთ, აი რაც გახსენდებათ და აი კონკრეტული რამები შევაფასოთ. ახლა მე მახსენდებათ, ძირითადად რაც ყველაზე მეტად ნერვიულობდი, ეს იყო საპენსიო რეფორმის ინიცირება, რომელიც მთელი კვირიკაშვილის პრემიერობის განმავლობაში მუდმივად მოსირებდა და აი ბოლოს პარლამენტამდე მიაღწია. რაც ჩემი აზრით იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე ალბათ აი ჯანდაცვის მერე 2012-13 წლების საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმის მერე ერთ-ერთი ყველაზე მავნებელი ეკონომიკური ინიციატივა თუ ის განხორციელდება და ეს ყველაფერი მიდიოდა განსაკუთრებით კვირიკაშვილის პერიოდში. Ну, ასევე სხვა ინიციატივებიც იყო, მაგალითად, რაღაც ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა, რომელიც მე პირადად როგორც ეკონომიკური პოლიტიკის ну, მემარჯვენე პოლიტიკათაც თვლი, რომ მე თავისუფლება მიეცათ ადამიანებს ვაჭრობაში, თქვა ჩინეთთან. ანუ ეკლექტური მგონია უფრო რა და შესაბამისად აი ძალიან მაგალითად თვითონ კვირიკაშვილი ასახელებს იმას, რომ აი საგანგას ესტონური მოდელი, ანუ საშემოს მოგების გადასახადის შენცირება, ეს აი მემარჯვენეო ეკონომიკური პოლიტიკა იყო. აი თქვენ როგორ აფასებთ სხვადასხვა მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებს? კარგი, მაშინ ბოლოდან დავიწყოთ. მოგების გადასახადის გაუქმებით გაუნაწილებელ მოგებაზეა, ხო, საუბარი. ანუ რეინვესტირებული მოგება აღარ იბეკრება. სამაგიეროდ ამის საპირწონეთ თავრობამ სხვა გადაწყვეტილება მიიღო, ხო, პარალელურ რეჟიმში მან გაზარდა აქციზის გადასახადი თამბაქოზე და ნავთობპროდუქტებზე. ამის პარალელურად, ანუ
რეალურად ერთი ხელით მან თითქოს გადადგა ნაბიჯი მიმართულებით, რომ თავრობის ვთქვათ ხარჯები შემცირებულიყო ეკონომიკაში, მაგრამ მეორე მხრივ კომპენსაცია ამისი იყო ის, რომ სხვა ტიპის გადასახადებით საგადასახადო შემოსავალი მაინც არ შემცირდა და თავრობის მონაწილეობის როლი ეკონომიკაში არ შესუსტდა. აქედან გამომდინარე, ეს გადაწყვეტილება ვერ ჩაითვლება მემარჯვენე გადაწყვეტილებად, ჩვენ კომპლექსურად უნდა განვიხილოთ საკითხი, ანუ ცალკე ამოგლეჯილად კონტექსტში ამ საკითხს ვერ განვიხილავთ. ამასაც ვერ ვიტყვით ამ კონკრეტულ მაგალითის მიხედვით, რომ ეს იყო რაღაც ესეთი თავისუფალი ბაზრისგან ორიენტირებული ნაბიჯი. კი, ერთის მხრივ ესტონური მოდელის შემოღება არ იყო ცუდი იდეა და პირიქით კარგი იდეა იყო და ამას უკვე ადასტურებს სტატისტიკური მონაცემებიც, რომ თურმე კარგი იდეა ყოფილა. ეს დასგულის ხო სტატისტიკური მონაცემებიც? იმიტომ რომ იმ პერიოდის მერე, როდესაც მოხდა ეს ცვლილება, ინვესტიციები, ანუ რეინვესტიციები ბიზნესში, ბიზნეს სექტორში რეალურად მართლაც გაიზარდა. მაგრამ მეორე მხრივ აი ასეთი კაბალური მოქმედება, ასე უწოდებდი მე, რომელიც იყო უკვე მომხმარებელზე ორიენტირებული მთლიანად, რამაც მომხმარებელს გაუძვირა საქონელი და მომსახურება და ინფლაციის ის მაღალი დონე, რომელიც დაფიქსირდა იმ პერიოდში, უმეტესწილად ლომის წილი სწორედ მიუძღვის აი ამ კონკრეტულ გადაწყვეტილებას, როდესაც მოხდა ნავთო პროდუქტებზე და ასევე ალკოჰოლურ სასმელებზე და თამბაკოზეც აქციზის გაზრდა. სწორია თუ აი რამე ინტერესებს? აი მაგალითად ახლა რასაც ბატონი აკაკი იძახის, წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს როცა ანუ მარტივად რო შევაფასოთ, ბიუჯეტი გვაქვს, ხო? ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ რამდენი ამოვიღეთ ეკონომიკიდან. მიუხედავთ იმისა, რა გადასახადებით იქნება ამოღებული, გასაგებია, რომ გადასახადები რაღაც თანაბრად უნდა გადანაწილდეს, რა თქმა უნდა. სინამდვილეში წილი სამთავრობო ხარჯების მთლიან ეკონომიკასთან მიმართებაში არ შემცირებულა. რაიმე შინაარსი აქვს თუ არა იმას, რომ რომელიღაც გადასახადით რაღაცა შევამციროთ ცოტნე და რომელიღაც გადასახადი თქვა გავზარდოთ, აი რაც აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში აქციისა და მოგების გადასახად შორის გადათავშება მოხდა. აი რამე შინაარსი აქვს იმას? ჩემთვის პირადად არ გააჩნია, იმიტომ რომ მე გამაჩნია რწმენა, რომ სახელმწიფო არის ცუდი ფლანგური. ჩემი თავარი პრეტენზია იქ გომარიოს, რომ სახელმწიფოს არ აქვს საყვარელი ინფორმაციები ბაზრიდან, რათა იცოდეს, რომ კონკრეტულად რა სექტორები წარმოიქმნება და რესურსები როგორ გადაანაწილოს. აქნა გამომდინარე, თავარი პრობლემა ჩემთვის არის, რომ სახელმწიფო რამდენ რესურსს ფლობს, რამდენ რესურსს ართმევს იმ ადამიანებს, რომელსაც აქვს უკეთესი ინფორმაცია თუ საათ გარისკოს, რატომ და როგორ. აქნა გამომდინარე, ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ გააჩნია როგორ ამოიღო, მთავარია რამდენი ამოიღო, რამდენს მართავს და რამდენს ართმევს საზოგადოებას. აქედან გამომდინარე, ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ ქონდა კონკრეტულად ამ საკითხს. თუ მაგათა წნეხი ეკონომიკაზე არ შეიცვალა, გამოდის, რომ ჩვენ ადამიანები, რომლებიც ამ ფულს ხარჯავთ კარგად, ეს ახარჯი ფული დაგჭა უფრო მეტი. რა მეინტერესებს, აი ახლა წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც აი იმ ინიციატივებიდან გამომდინარე, ჩვენ ხო ძალიან ცოტა ინფორმაცია ვუთ ადამიანს, პრემიერ-მინისტრი ყოველ ადამიანს, რომელსაც არ ვიცნობთ ფიზიკურად, ანუ იყო თოთახან რამდენიმე თვის განმავლობაში იყო ფინანსთა მინისტრი, ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ მხოლოდ იმ განცხადებებით თუ იმ დაანონსებული რეფორმით, რომელიც ეხებოდა მის კონკრეტულ სფეროს, ფინანსთა სამინისტროს. ერთ-ერთი ინიციატივა მაგალითად, რომელიც ეხება ზედმეტად გადახდილი საგადასახადო ზედმეტობის ავტომატურ დაბრუნებას, მე პირადად მომწონს და მგონია, რომ ნუ ცხადია, რომ სწორია, რომ რაც უფრო დროულად და უბრუნებთ გადასახადის გადახდას, მის მიერ ზედმეტად გადახდებ ბიუჯეტში ფულს. მაგრამ ყველა დანარჩენი ინიციატივა ცოტა უცნაურად მეჩვენება. მაგალითად, ერთ-ერთი ხშირად გამეორებული პრობლემა, რომელსაც პრობლემას თავად ფინანსთა მინისტრი ბახტაძე ეძახდა, იყო ჭარბვალიანობა. მე მიხოთ იმსა, რომ ნუ რაღაცა პრეტენზია მაქვს რო ეკონომიკაზე რაღაც მესმის, ფიზიკურად ვერ ხვდები რა შეიძლება იყოს ჭარბვალიანობის პრობლემა ხელისუფლებისთვის, ანუ რას ნიშნავს ეს და თქვენ ალბათ გეცოდინებათ, ალბათ ცოტრედან დავიწყებთ და მერე თქვენ უფრო დეტალურად ამასაც ცოტნე შენ როგორც აი ამ ქვეყნის ჩვეულებრივი მოქალაქეს,
რაღაცა თქვა უფრო მეტად გაინტერესებს საჯარო პოლიტიკა, უფრო მეტად გაინტერესებს ეკონომიკური საკითხები. როგორ ფიქრობ, რა ეს ჭარბოვალიანობა და რას ნიშნავს ეს? ადამიანებს ესმით, რას ლაპარაკობს ჩვენი ფინანსთა მინისტრი და დღევანდელი პრემიერი? მე პირადად არ მესმის, ვერ გეუბნებ რას ნიშნავს ჭარბოვალიანობა. ჭარბოვალიანობა რო არსებობდეს, უნდა არსებობდეს ნორმა ვალიანობის და ნაკლები რაღაც ნორმას. აქ და გამომდინარე, უნდა არსებობდეს რაღაცა ტიპის ობიექტური ვალიანობის მარჟა, რომლის ზემოთა შეგაჩათოთ, რომ სიჭარბიან რაღაც ნაკლებობა. ამის ჯერ არც ერთი ფორმულა მე არ გამიგია, როდესმე ბახტაძეს ეთქვას რამდენია სწორი და რამდენია არასწორი და არც იმის ფორმულირება მოუცია, რატომ არის ან რატომ არ არის. საქმე გამიგია, მე ვერ ხვდები რა შეიძლება იყოს ჭარბოვალიანობა საერთოდ და შემდეგ იმას რა თქმა უნდა ვერც იმას დასკვნას გავაკეთებ, რა პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს ამ. აქმე გამიგია, რომ ეს შეუძლია, მე ეს ვერ გავიგესროთ რა იგულის ხმა ამაში. უბრალოდ ჩემი აზრით და დაკვირვებით იმის გავგზავნოთ მოსახლეობას აწუხებს ის, რომ გააჩნია ვალები, რომელიც ყოველთვის ეკნევა, არ აქვს მნიშვნელობა, ცოტა ეკნევა თუ ბევრი. საერთოდ უბრალოდ რადგან ეს პრეტენზიები არსებობს, ეს არის წმინდა პოპულისტური განცხადება, რომ თითქოს შექმნათ ილუზია, რომ ეს ვალები არის ნორმაზე მეტი. სახელმწიფომ ვიცი რა არის ნორმა, ეხა თქვენ რას ვალებიო, ჩვენ გავაცნობიერეთ პრობლემა, რომ ესე იგი იმაზე მეტი გაგვიძლია ჩვენ თვითონ უნდა გქონდეთ. აქედან გამომდინარე ის პრობლემა, რა თქვენ გონიათ, რომ ვალებს არ აბრუნებთ, ამ პრობლემას მოაგვარებს ის, რომ თქვენ გქონდეთ ნორმალური ვალები, რაც მე ვიცი რაც არის სწორი და აქედან გამომდინარე მე შემოგთავაზეთ იმ რა ფორმას, რაც დისტრიბუციის თუ ვალის აღების ან გაცემის, რაც ამას დაარეგულირებს და რაც გაუმჯობესებს ან გააბივლებს თქვენ ცხოვრებას. რაღაც ამ სემანტიკურ რაღაც სიტყვებში, სიტყვების თამაშით მოსახლეობას გვაჯერებს იმაში, რომ დღეს მიერ არსებული ჩვენი ეკონომიკური პრობლემები, ის რომ მაგალითად ადამიანს არ აქვს იმის რესურსი, რომ დანაზოგები გააკეთოს, მას ბიზნესი დამოიწყოს, ის რომ მაგალითად აი საპროცესო განვითარება. Ну სიგარებია, მარტივია. ჩვენ ამ სიგარებეს იმის გავშვა მოსახლეობას, იმდენი ეკონომიკური განვითარება არ ქონდეს, რომ კონკრეტულად რა სტრატეგია დამოკიდებული მის სიგარებე, ძალიან ადვილად გარდაქმნის ამ პრობლემას იმაში, რასაც თავრობა მოაწოდებს. თუ თავრობა გეტყვის, რომ შენი ეს პრობლემები რაც გააქვს, რომ შუთა საჭმელი ვერ მიგავ, არის იმაზე დამოკიდებული შენი ჭარბი ვალიანობა და მე თუ ამას მოგიგვარებ, შენ გიჩდება განსტარო, ესე იგი მე ამ სიგარებიდან ამოვა. აქედან გამომდინარე მე მიჩნდება სიმპათები ამ კონკრეტული ხელისუფალის მიმართ. და სწორედ ამიტომ რომ ხო, რას ნიშნავს აი წარმოიდგინე ჭარბოვალიანობა, რას ნიშნავს, რომ კი მე რეგ წყდება, მაგრამ სინამდვილეში მე ხო ჯერ ფული უნდა მჭირდებოდეს, რომ წავიდე და ეს ფული ვიღაცისგან ვისეს ხო? ხა ჯერ ანუ თუ ვიღაცამ რომ გადაწყვიტოს, რომ თურმე რაღაცის ზემოთ წესხება უკვე სიჭარბია. გამოდის რომ ელემენტოდ ამ ფულს, რომელიც სინამდვილეში რაღაცაში მჭირდება, შეიძლება სასიცოცხლო მნიშვნელობაში ფიზიკურად ვერ ვიღებ, ხო? მაგრამ პრეზენტაცია ხდება სხვანაირად, ახლა როგორ ჩვენ მოყვები დაახლოებით ეს. დიახ, ანუ ჩვენ ვალი რო თქვა, ვალს გააჩნია ორი ადამიანი, ყოველ სუბიექტ შორის ხდება ერთი, ვისაც აქვს საქმური ფული, ანუ რომელსაც ის ვერ გამოიყენებს, ის როგორც გვენია სხვა გამოიყენებს, თქვა უკეთესად. რაღაც მომენტში მე მჯერა რომ თუ მე ამ ფულს ხვაზე გავასესხებ, ის უფრო პროდუქტიული იქნება და უფრო მეც დამიბრუნებს, ვიდრე ის რომ მე ეს ფული მე ჩემთვის გამომეყენებ. ასევე არსებობს მეორე მხარე, რომელსაც არ აქვს რესურსები კონკრეტულ ამ მომენტში და ფიქრობს, რომ მისთვის მომგებიანია ეს ფული აიღოს იმ ფასადაც, რა ფასადაც აწვდის სხვა. ეს ორი ადამიანი ერთმანეთში თანამშრომლობს და გება ფულის ფასი. ეს ფულის ფასი შეუძლებელია იყოს ჭარბი ან ნაკლები. ფასი არ მოთქვი, იმიტომ რომ შემდეგ იქნება მაგაზე. ფასი არ მოთქვა, ყველა რესურსი ხდება ერთნაირად. ფული არის ჩვეულებრივი პროდუქტი, როგორც პური, როგორც რავი, ხა ის მიკროფონი, რაშიც ვლობა. აქედან გამომდინარე, ჭარბი ვერ იქნება. რომ იმდენია რისი მოთხოვნაც არსებობს და რისი მიწოდებაც ბაზარს შეუძლია ფულის. ვერც ფასი იქნება იმაზე მეტი, ვიდრე უნდა იყოს და ვერც იმაზე ნაკლები, ვიდრე უნდა არსებობს. აქედან გამომდინარე, რადგანაც არსებობს მოთხოვნა, რადგანაც არსებობს მიწოდება, ესე იგი არსებობს იმის აუცილებლობა, რომ ამაში არ უნდა ჩავერი. ეს ესე უნდა მოხდეს. აქედან გამომდინარე, ჭარბოვალიანობა არის აბსურდი. ბატონო პროფესორი, როგორ შეგვი ფასებს სტუდენტის შეხედულებს? ანუ მე ფიქრობ, რომ საკმაოდ კრეატიული შემოქმედებითი ბიჭია და კარგად უძღვება, ასე ვთქვა, და კარგად ასაბუთებს თავის მოსაზრებას. მე რას დაამატებდი თქვენში? არა, მე დავამატებდი, არამხოლოდ დავამატებდი იმისათვის, რომ ეს თემა გავშალო კარგად, ცოტა უნდა მოუვარო ამას, საიდან მოვიდა საერთოდ აი ეს სიტყვა. მე არ ვიცი ვინ შემოიტანა და საიდან მოდის ეს სიტყვა, აქვს თუ არა ამას რაღაცა ლეგიტიმური ან რაღაც ისეთი საფუძვლები, რომელიც მოდის მაგალითად ან სავალუტო ფონდის დირექტივებით, როგორც აქ ჩვენთან პოპულარულია, ხო, ამის თქმა, ან რაღაც ევროკავშირის
ინიციატივებით ან არსებობს თუ არა ასეთი დამკვიდრებული პრაქტიკა? ბოდიში, მე მაყურებლისთვის უბრალოდ ჩვენი მაყურებლისთვის ვიტყვირო, ზოგადად თავრობები ძალიან დამოკიდებულები არიან ხოლმე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების რეკომენდაციებზე, რაღაცა დიდი მაგდუსავით უყურებენ, რომ რასაც ისინი გვეტყვიან უკრიტიკოდ ძალიან ხშირად ვიღებთ ხოლმე. და თქვენ სავარაუდოდ ამას გულისხმობთ, არის ესეთი რაღაცა რეკომენდაციები? არის და ამიტომ მინდა რომ ამაზე ვისაუბრო და მერე ვისაუბროთ იმაზე, რამდენად შეიძლება დიდი აბსურდი იყოს ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი მოდის 2007-2008 წლის აი იმ ცნობილი გლობალური ფინანსური კრიზისიდან, სადაც არ ვიცი პოლიტიკური ისტებლიშმენტი რატომღაც შეთანხმდა, მე არ ვეთანხმები ამას, მაგრამ რომ შეთანხმდა იმაზე, რომ იმის გამო რომ რეგულაციები შეამცირეს საფინანსო ინსტიტუტებში, ამან გამოიწვია რეალურად ფინანსური კრიზისის წარმოქმნა. და ხდებოდა სუბსტანდარტული კრედიტების გაცემა, რაც იმას ნიშნავდა, რომ ადამიანების შემოსავლები იყო არასაკმარისი იმისათვის, რომ მათ ქონოდათ იმის შესაძლებლობა, რომ ეს სესხი გადაეხადათ. და ხდებოდა აი ამ დიდი რაოდენობით სესხების გაცემა. ეს ამ სიტყვაში თუ სწორად მახსოვს, შემისწორეთ თუ მეშლება. ეს ხო ფაქტობრივად იმ კრიზისის დროს იყო სახლების შესაძლებლად გაცემული კრედიტები, რომელიც სუბსიდირებული ქონდა თავად სახელმწიფოს. კი ბატონო, თუ შორს წავალთ, კი ბატონო, რაღაცა. კი, მაშინ უნდა კრედიტები უბრალოდ ძალიან ბევრი ვერ გაიგებს და ხომ, ანუ რეალურად რომ ავხსნათ, პრინციპში სამი ძირითადი მიზეზი არის დასახელებული რეალურად ამ კრიზისის გამოწვევის. ერთი არის ეს რეგულაციების შემცირება, რომელიც ძალიან პოპულარული თემა არის და ამის გამო წარმოქმნილი კრიზისი. მეორე არის მონეტარული პოლიტიკა, რომელიც მიდიოდა ექსპანსიური მონეტარული პოლიტიკა მანამდე და ეს ტეილორის მოსაზრება იყო, რომელიც შემდგომ ან უარყო და ამას მერე ავსტრიული ეკონომიკური ციკლით გამოიწვია ჩვეულებრივად და ამან წარმოქმნა ეს ყველაფერი, თქვა ეს აპნის ბუშტი ძირითად აქტივზე. და მესამე, რომელიც აი ზუსტად ჩემი ვერსიაა და ამ ვერსიას ვეყნობი მე, რომ არსებობდა ასეთი მიღებული აქტი ბუშის დროს, ეს არის Housing Affordable Act, ანუ ამერიკული ოცნება, რომ ხელმისაწვდომობა სახლზე უნდა გაზრდილიყო. შესაბამისად და ყველა ამერიკის მოქალაქეს ქონოდა საყოველთაო ჯანდაცვასავითა, ჩვენი საყოველთაო ჯანდაცვა ყველას რაღაცა ხელმისაწვდომობა რაღაცაზე ქონდა. ხო, კი ბატონო. და ოცამო სექტორი იყო, ანუ საფინანსო სექტორი იყო გამოყენებული. ანუ პოლიტიკური მიმართულება იყო გამოკვეთილი ამ აქეთკენ. ეხლა გარდა ამისა არსებობდა და არსებობს სახელმწიფო პატრონაჟის ქვეშ შექმნილი ორი დიდი კორპორაცია. ეს არის ფრედი მაკი და ფანი მა. თუ თქვენ სტატისტიკურ ინფორმაციას გადახედავთ კრიზისის პოსტკრიზისის პერიოდში, რა შედეგი დასრულდა ეს ყველაფერი, ნახავთ, რომ ყველაზე დიდი ვალი ჰქონდა შეტანილი სწორედ ამ დიდ კორპორაციას. ეხლა რას ჰქონდა, რა ასაკეთებდა ეს ორი კორპორაციას ინამდვილეში? ის რეალურად იყო აი ამ პოლიტიკის გამტარებელი. ანუ ამ პერიოდში გამოჩნდა ახალი ტიპის ფასიანი ქაღალდები, ხო, სეკიურიტიზაციის პროცესი დაიწყო, ეგრეთ წოდებული MBS-ები გამოუშვეს, ანუ Mortgage Based Security, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი, ვინც ახდენდნენ შესაბამისად იპოთეკური სესხის გაცემას, შემდგომ ამ სესხს ყიდნენ. და რეალურად ეს ორი კორპორაცია იყო ის ორი კორპორაცია, რომელიც ამ პროცესებს ახალისებდა. შესაბამისად, ყველა ეს საფინანსო ინსტიტუტი თითქმის დაინტერესებული იყო, რომ რაც შეიძლება მეტი სესხი გაეცა, იმიტომ რომ დაზღვეული იყო მათი რისკი. ანუ ამ ორი კორპორაციის ამოცანა იყო, რომ დაეზღვიათ და ისეთი ადამიანებისთვის მიეცათ სესხი. ანუ ყველასთვის ხელმისაწვდომი გამხდარიყო სესხი. რომელსაც შესაძლოა არ ქონოდა შესაძლებლობა ამ სესხის დაფარვის. მათ შორის, რა თქმა უნდა, წინააღმდეგ რომ არ ეარსება ამ ორ კორპორაციას, რომელიც მთავრობის პოლიტიკას აწარმოებდა, ეს ადამიანები უბრალოდ სესხს ვერ მიიღებდნენ. ბუნებრივია, უკვე არსებობდა უკვე ის რისკები, რაც დგას ხოლმე რეალურად, მაგრამ ამ დროს, როდესაც ხდება აი ამ რისკის ასეთ დონეზე დაზღვევა, ბუნებრივია, რომ ყველა საფინანსო ინსტიტუტი, რომელიც გასცემს იპოთეკურ სესხს, აქვს რა გარანტირებული შემოსავალი და შეუძლია ამ სესხის გაყიდვა, იწყებს ამ სესხის გაყიდვას, ხო? და დიდი რაოდენობით ხდება.
ეხლა ამ კორპორაციამ მერე გამოუშვა სწორედ აი ეს ფასიანი ქაღალდები, სხვებმაც მიბაძეს, რა ხანამორმა კორპორაციამ დაიწყო ამის გამოშვება და დაიწყო ფულის მოზიდვა ინვესტორებისაგან. ანუ ინვესტორებს უთხრა, რომ ფაქტიურად სესხი, რომელიც არის ჩემი აქტივი თავისი უძრავი ქონებით, ეს არის გირაო და შესაბამისად თქვენ მომეცით ფული და მე გადაგიხდით ამაზე სარგებლის გადაკვეთს. ანუ ძალიან ბევრი ინვესტორი ჩაითრია ამ საქმეში. ამას კიდევ დაემატა ისიც, რომ გამოჩნდა სადაზღვევო კომპანია AIG, რომელმაც დაიწყო ამ ინვესტორების დაზღვევა. ანუ თუ თქვენ ეს კომპანიები, რომლებიც ამ ფასიან ქაღალდებს გაძლევენ, და თან დაიწყეს ამ ფასიანი ქაღალდების ესეთი cash flow-ის ნაკადების მიხედვით დალაგება, ანუ CDO-ები გამოუშვეს, საერთოდ ახალი ფასიანი ქაღალდები, ხო? ამ შემთხვევაში საქმე გეკნება ჩემთან. როდესაც ადამიანებმა ვეღარ დაიწყეს უკვე სესხის დაბრუნება, დასაწყისში ხო უძრავ ქონებაზე ფასები იზრდებოდა და ფაქტიურად ყველას აწყობდა ეს პროცესი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბოდი შეიძლება თუ სწორად არ ვიცი ხა მაგას უბრალოდ ყური მოვკარი. ჩვენთანაც ახლა რაღაც ესეთი სახელმწიფო დაზღვევის ინიციატივა, ხო, ნელ-ნელა მაგთებას და და შესაბამისად რეალურად ეს პროცესი განვითარდა. რა თქმა უნდა, მანამდე მოხდა რეგულაციების შემცირებაც, მაგრამ სინამდვილეში ეს ორი დიდი სახელმწიფო კორპორაცია საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ მას ჰქონდა ეს შეტენილი, ასე ვთქვათ, არაფრის მაქნისი MBS-ების და CDO-ების დაახლოებით თუ არ ვცდები 45-46%. შეგიძლიათ გადაამოწყოთ აქვე რეალურად ეს ასეა. ანუ როდესაც ეს სტატისტიკა დევს, უკვე მინიმუმ ეჭვნა შეიტანო, ხო, რომ რეალურად ამ პროცესებში პრობლემა არის და შესაბამისად ცენტრალურმა ფედმა ეს ორი კორპორაცია გადაარჩინა. მათ შორის ის AIG კორპორაციას გადაარჩინა. როგორ გადაარჩინა? პირდაპირ მისცა ფული. ანუ შემოიტანა ახალი პოლიტიკა, ეს კრედიტ იზინგი, რომლის მიხედვითაც მან ხელი შეუწყო იმას, რომ ინვესტორებისათვის შესაძლებელი გამხდარიყო, რომ აი ამ კორპორაციებს მათთვის ეს ფული გადაეხადათ. და აი ამ კუთხით ბევრი იმუშავა, რომ აი ეს კომპანიები გადაერჩინა სწორედ, ხო? მათ შორის იქ GP Morgan-ს მისცა ფული, რომ ბიასტერნი ეყიდა და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად ეს იყო კრიზისის გამოწვევი. მაგრამ პოლიტიკური ისტაბლიშმენტი, მათ შორის ეკონომისტების გარკვეულ ჯგუფთან ერთად, შეთანხმდნენ, რომ ეს ბრალი იყო იმის, რომ სათანადო რეგულაციები არ იყო საფინანსო ინსტიტუტებზე, ასე ვთქვათ, მკაცრი და ამ ლიბერალიზაციამ გამოიწვია ერთგვარად კრიზისი. და მე ვერ მივხვდი, მაგრამ დანაშაული კონკრეტულად რაში გამოვლინდა, რომ ანუ რეგულაცია რო ყოფილიყო, რას არიზავდნენ? ანუ რეგულაცია რო არ ყოფილიყო, ამ შემთხვევაში საფინანსო ინსტიტუტებს აღარ ექნებოდათ იმის შესაძლებლობა, რომ მიეცათ ბევრი რაოდენობის სესხი. და ამის მერე უკვე კი არა, მაგის სტიმულირება ხო თვითონ ფენი მეი და ფედი მექის მიერ მოხდა. კი ბატონო, ხო, ეგ თქვი მე, რომ მონეტარული პოლიტიკა თუ ესე მოხდა, ანუ რეგულაცია რაღაც უშვილო მაშინ გამოდიოდა რა გაუჭirdებოდათ, ხო? ანუ რეალურად, ანუ ფაქტობრივად სუბსიდირება გაჭirdებოდა რეგულაციის პირობებში, ანუ მას სად არის ლოგიკა? ხო, ლოგიკა სად არის ეს სხვა საკითხია, მაგრამ მე მაინც მინდა მივიდეს აიდან წამოვიდა ეს ჭარბვალიანობა, ხო? და შესაბამისად ეს ქვეყნები შეიკრიბნენ, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნები, თქვათ, ახალი სტანდარტები შემოვიდა და მათ შორის ეს სტანდარტები შემოვიდა ახალი ცნება, საერთოდ რაღაც მაკროპრუდენტული მექანიზმების შემოტანა და მაკროეკონომიკური წონასწორობის უზრუნველყოფა იმ კუთხით, რომ რეალურად ვისაც თქვათ არ უდასტურდება, რომ აქვს შემოსავალი, მისთვის არ უნდა არსებობდეს იმის შესაძლებლობა, რომ მოხდეს კრედიტის გაცემა. და პარალელურად დაიწყო შინამეურნეობების, ანუ ეგრეთ წოდებული household-ების კვლევის პროცესი,
ჩვეულებრივი გამოკითხების პროცესი, რამდენი გაქვს შემოსავალი, რამდენი გაქვს გვალი და აქედან გამომდინარე როგორია თანაფარდობა ვალსა და შემოსავალს შორის. მაგრამ რეალურად რამდენი უნდა იყოს ვალი ზოგადად ან რას ნიშნავს ჭარბვალიანობა, დღემდე ამის დეფინიცია არ არის. სხვადასხვა იქნება, წარმოიდგინეთ ვიღაცასაც აქ თქვა წლის წელიწადში მილიონი შემოსავალი და იხდის 900,000 ვალს. სიტყვაზე ვიძახი. ვიღაცას აქვს რაღაცა წელიწადის განმავლობაში 10,000 შემოსავალი და ეს სხვადასხვა სიტუაცია აბსოლუტურად. ანუ გააჩნია შემოსავალს, ანუ უბრალოდ პროცენტით მაგას ხო ვერ მიხვდებით და ვერ განსაზღვრავთ. ვერ განსაზღვრავთ და ვერ შემოიტანეს ამის აზომი. ნუ ცდელობა არის რომ GDP-ს მიუსადაგონ, თქვათ, ვალი რამდენი უნდა იყოს GDP-ს. ანუ რა იქნება, რაღაც ცოტნემ რაც იქნება. სტანდარტი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ავიღებთ სხვადასხვა ქვეყნებს, მივიღებთ ასიმეტრიას. კი ბატონო. აი ამისი. ანუ საქართველოში არის თუ არა ჭარბვალიანობა, რას უნდა შეუდაროთ? თუ შეუდარებთ შეერთებულ შტატებს და იქ არსებულ მდგომარეობას ამცუთავს, მაშინ ნამდვილად არ აქვს ჭარბვალიანობა. არ თუ შეუდარებთ ისეთ ქვეყნებს, სადაც კრედიტებს არ გასცემენ, მაშინ გვაქვს ჭარბვალიანობა, ხო? ამდენად რა არის ჭარბვალიანობა და რა არის მისი ნორმა, ამისი დეფინიცია არ არსებობს, მაგრამ ეს რეალურად მოდის აქედან. და მათ შორის სავალუტო ფონდიც რეკომენდაციებში გვიწევს, ნუ ისიც თავს იზღვას, რომ ნუ არ მოხდეს ისე, რომ თუ თქვენთან დაიწყოს რაღაც ერთგვარი სუბსტანდარტული კრედიტების გაცება. ხო, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, აქ ხო სინამდვილეში ეს კრიზისი გამოიწვია იმან, რომ საფონდო ბირჟაზე იქონია გავლენა უზარმაზარ კომპანიების აქციებზე იქონია. ჩვენთან ხო ეს კაპიტალის ბაზარი ისეთი განვითარებული არ არის, რომ ეს კრიზისი მთლიანად ქვეყანას შეეხოს. ხო, ანუ მე უბრალოდ რაღაცა ძნელად წარმომიდგენია, რომ ამერიკაში და საქართველოში ეკონომიკური კრიზისების ბუნება გამომდინარე განსხვავებული ინსტიტუტებისგან, რომ საიდანაც ფაქტობრივად ცელდება, ხო, ანუ რეალურად კრიზისი. ანუ იქ მოხდა ისეთი მნიშვნელოვანი კომპანიების დიდ, ანუ too big to fall, თუ როგორ აქვს, too big to fail. Too big to fail. ხო, ანუ ისეთი დიდი კომპანიების რაღაც საქართველოში რამ უნდა გამოიწვიოს მსგავსი კოლაფსი. თუ ჩვენ გავყვებით ამ ლოგიკას, მაშინ ლოგიკურად შეიძლება მივიდეთ იქამდე, რომ კოლაფსი შეიძლება გამოიწვიოს იმ შემთხვევაში, თუ საოჯახო მეურნეობები ვეღარ დაიწყებენ სესხების პირობით. ხო, მასიურად ვერ დაიწყებენ სესხების დაბრუნებას, მაშინ საბანკო სისტემა დგას რეალურად სერიოზული პრობლემის წინაშე. ვერაფერი ვერ გადაარჩეს. ამ შემთხვევაში ნუ გვაქვს იმის ილუზია, რომ ეროვნული ბანკი შეძლებს ფინანსური სისტემის გადარჩენას. თუ ამ ლოგიკას გავყვებით, მაგრამ მეორე მხრივ, რამდენად ჯანსაღია ჩვენთან საფინანსო სისტემა და საფინანსო სექტორი, ხო? ანუ რეალურად გვაქვს თუ არა პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში არის გაცემული სუბსტანდარტული კრედიტები. აი ამ ბოლო წლების განმავლობაში ყველა საერთაშორისო ინსტიტუტმა დაასაბუთა, თქვა, აღიარა, რომ საბანკო სისტემა არის ჯანსაღი. რეიტინგიც მოგვიმატა. კი ბატონო, რეიტინგიც მოგვიმატა და შესაბამისად გვითხრა ეს ცალსახად და არა ერთხელ ითქვა ეს. ანუ ჩვენთან ლარი რამდენჯერ გაუფასურდა, რეალურად რამდენი კრიზისი გავიარეთ, ხო? მაგრამ ნუ აღმოჩნდა, რომ საზოგადოება, რომელსაც აქვს ეს სესხები აღებული, აბრუნებს უკან ამ სესხებს. ესე იგი, არ არის გაცემული სესხები, რომელიც ნუ მაღალი რისკის შემცველია, ხო? მაინც ესე იგი, საზოგადოება აბრუნებს ბანკებში უკან აი ამ სესხებს თავის სარგებელთან ერთად. მე უბრალოდ მინდა რომ რაღაცნაირად ლინკი არ დავკარგოთ მამუკა ბახტაძესთან. მამუკა ბახტაძე მაი მაღაზიაზე თქვა სრულიად განსხვავებული ვერსია. ანუ ეხლა რაც თქვენ მოყევით რა, ანუ შეიძლება რეალურად მანაც იგივე, მასაც იგივესი ჯერა, მაგრამ თავის Facebook Live-ზე სხვა რამე მოყვა. მოყვა ესეთი რამე, რომ დაახლოებით 600,000 ადამიანსო აღებული აქვსო სესხიო, რომელსაცო ვერ აბრუნებს. შესაბამისად ეს 600,000 ადამიანიო არისო გათიშულიო აქტიური შრომ, ანუ აქტიური რა ქვია მაგას, შრომი ძალიდან, ნუ არის რომ გასულიო. ისინიო ვერ გააკეთებენ თავის ბიზნესო, იმიტომ რომ მათთვის ეს ხო ვერავინ ვერ მიცემს. და ჩვენი ამოცანა არისო აი მის გამო არისო ეს ჭარბვალიანობა, მაგიტომ არისო პრობლემაო. აი ესე დაასაბუთა, რომ უკვე არსებობენ ადამიანები, რომლებიც იმის გამო რომ ვერ აბრუნებენ ძველად აღებულ სესხს,
ვერ იღებენ ახალ სექს, ვერ იწყებენ ახალ ბიზნესს და მან აი ეს დაასახლა პრობლემად. თუ ჩვენ შევხედავთ ისევ და ისევ სტატისტიკას, ნახავთ რომ საბანკო სექტორის საფინანსო, ზოგადად საბანკო სექტორის მიერ გაცემული სესხების აბსოლუტური უმრავლესობა უკან დაბრუნებადია, ანუ ბრუნდება და პრობლემა არ იქნება. ეს 600,000 ადამიანი საიდან მოვიდა, არ ვიცი. ბახტაძემ თქვა. ხო, გასაგებია რომ ბახტაძემ თქვა, მაგრამ რეალურად საბანკო სექტორი ხო გამჭვირვალეა და ეს მონაცემები ღია და ჩანს. და მე მგონი ეს არ არის არამხოლოდ საბანკო სექტორზე საუბარი, იმიტომ რომ სხვა ინიციატივები, ანუ გასაგებია ხო, ანუ რეალურად თქვენ გაძანეთ, ძანეთ ესეთი რაღაცა, რომ შევეცდებიოთ და უფრო რაღაც მარჩი მე როგორ გავიგე ისე თქვა და შეიძლება ეს უფრო გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა. რო როდესაც დიდი რაოდენობით ადამიანები იღებენ ისეთ სესხებს, რომლის დაბრუნების საშუალება მათ არ აქვს და თუ მათი მასა გახდა კრიტიკული და ისინი ვეღარ აბრუნებენ ამ სესხს, ფაქტიურად ეს საფრთხეს უქმნის საფინანსო სისტემას, ანუ საბანკო სექტორს. შესაბამისად ამის თავიდან ასაცილებლად საჭირო რომ ადამიანებმა ნაკლები სესხი აიღონ იმასთან შედარებით, ვიდრე დღეს იღებენ. ხო? კი ბატონო, ამას ამბობს ბახტაძე. ამას ამბობს ბახტაძე. რა ამასთან ერთად ბახტაძე ფიქრობს, რომ ამაში მნიშვნელოვანი როლი უკავიათ არამხოლოდ ბანკებს, არამედ უკავიათ ლომბარდებს და კერძო განსესხებლებს, ანუ მევახშეებს. ანუ აი ამაზეც მინდა რომ ეს არის ძალიან მცირე სეგმენტი არსებულ სესხებს შორის. ეს რა პროცენტია ხომ არის? ნუ დაახლოებით 1%, 2% მეტი არ იქნება. თქვენ ფიქრობთ, ანუ მე უბრალოდ მე შეიძლება რაღაცა უფრო იმებს მჯერა, რომ ესე ვერ ხდება ხოლმე, გახსოვთ აი ცოტნე შემახსოვრება, როდესაც საუბარი იყო ონლაინ სესხების რეგულაციაზე და შეზღუდვაზე, ჩვენ მაშინ აქტიურად ვიცავდით ამ კონკრეტულ ბიზნესს, რომელიც ძალიან ცუდად იქცეოდა ჩემი აზრით, თვითონ იძახდნენ რომ დაგვარეგულირეთ, ანუ ჩვენ მათ ვიცავდით, ვიძახდით რომ საერთოდ სისულელი ამის გაკეთება და თვითონ ისინი გამოდიოდნენ და იძახდნენ რომ კი ბატონო დაგვარეგულიროთ, თო ჩვენცო მზად ვართო რომ დაგვარეგულიროს თავრობამო. ანუ ეხლა არ მინდა რომ ანალოგიური გამომივიდეს ამათთან მიმართებაში, ანუ ლომბარდები იქნება, ან თუ მევახშეები იქნება, მაგრამ ნუ სიმართლე სიმართლეა, ხო? მე მაინც მგონია რომ რაღაც თვალსაზრისით ესეთი რეგულაციები ყოველთვის აწყობთ ხოლმე ბანკებს, ანუ დიდ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომლებსაც თვითონ აქვს საშუალება რომ ასეთი რეგულაციები ასეთ რეგულაციების დაკმაყოფილება მოახერხონ, იმიტომ რომ დიდი რესურსი აქვს და მაშინ როდესაც ამ ბაზაზე შესული სხვა ორგანიზაციული ორგანიზაციები მოკლებულები არიან ამ შესაძლებლობას და აი ცოტეს კითხავ, იგივე რეგულაციები, თქვათ აი ესეთი რეგულაციები, როგორც თქვათ აი ამ ვრცელდება წვრილ საკრედიტო დაწესებულებებს და ანუ იმიტომ რომ ერთ-ერთი ინიციატივა არის ეფექტური საპროცენტო განწლიური განაკვეთის 100%-დან 50%-ამდე ჩამოყვანა. შენი აზრით ცოტნე. ასეთი რეგულაცია, ანუ 50%-იანი სესხი მგონი ბანკებს არ აქვთ. რამდენადაც მე მახსოვს. ესე იგი ეს იმას ნიშნავს და 100%-იანი მით უმეტეს არ აქვთ ბანკებს. როგორც ხვდები, ეს ეხება წვრილ საკრედიტო ინსტიტუტებს. შენი აზრით, ეს ინიციატივა, რომელიც ერთ-ერთი ნაწილია ამ რეფორმის, როგორც რასაც დონდელ პრემიერ მინისტრი ეძახის რეფორმას, რა შედეგს გამოიღებს და როგორ იმოქმედებს ბაზარს? პირველ რიგში იმ ლოგიკას გავავრცელებ, რომ რატომ აცნობთ ხოლმე დიდ ბიზნესებს და მათ შორის არ გამორიცხა, რომ ბანკები ლობირებდნენ ამას, რომ წვრილი ბიზნესი, წვრილი გამსესხებლები დარეგულირდნენ. ანუ ეს ლოგიკა არის ძალიან სწორი და საერთოდ ამაზე ილია ჭაჭვა და ჯერ კიდე ორი საუკუნის წინ იძახდა, რომ არისო, რომ დღეს მაგალითად ის ადამიანები, ვიცო ნავთობს აწარმოებენ, უსრული მეწარმეები, რატომღაც დიდ ბაჟს ითხოვენ. შეიძლება გაგიკვირდეთო, რომ ვიცით, რომ ბაჟი აზარალეს ბიზნესს. რატომ უნდა ბიზნეს მეტი გადასახადიო? ილია ჭავჭავაძე ორი საკვირით ადრე მიხვდა, რომ ადამიანი, რომელსაც აკუკებს სრული ბიზნესი, მის ინტერესებში არის, რომ სრული ბიზნესმენები მოიშვნენ. მას შეუძლია ვერად უფრო მეტი წნეხი აიღოს თავის თავზე, ვიდრე შეუძლია სრული ბიზნესმენს. აკეთა გამომდინარე ყოველთვის გავსი ტიპის რეგულაციების ლობირება ხდება იმ სხვილი ბიზნესებისგან, რომლის ინტერესებით არის კონკურენტები ჩამოიცილოს. ნუ გავიკვირდება თქვა ბანკები გავინახოთ ყალდაზე, ჩამოცკირებული ეს მეპატრონები და გვითხრა რომ ეს ინიციატივა არის სწორი. ანუ მე დარწმუნებული ვარ უბრალოდ მაგაში მე, ანუ აი ეხლა რაც შეეხება წვრილ, ანუ ისინი ვის ასესხებენ თუ ჩამოცკირებული ბიზნესები და წვრილი მეწარმეები. ანუ ზოგადად როგორც კი თავრობა შეეცდება რომ ფულის ფასი დაარეგულიროს, მაშინ გაჩდება დეფიციტი ბაზარზე, იმიტომ რომ ფაქტია რომ დღეს არსებობს მოთხოვნა ფულზე.
თუ ჩვენ არ დავტოვოთ ლეგალურ შანს, რომ ეს ფული მოვიპოვო, გაჩდება დეფიციტი და ამ დეფიციტის აღმოფხვის ერთადერთი საშუალება არის, რომ გაჩნდეს შავი ბაზარს, რასაც ეძახიან. იმიტომ რომ დეფიციტის დროს, ზედმეტი მოთხოვნის დროს, თუ მე არ მაქვს უფლება, რომ ფასი აღწიო იმ რესურსზე, რაც მე გამაჩნია, ანუ ნაკლები გავცე, ის გავაძვირო, აქ თაგა თუ ამის შანს მე არ დამიტოვებს, თავად ამას დამირეგულირებს, დამიწევს. ის დარჩენილი, თქვა თუ 100% თუნდა დამბრუნებულიყო მე და ამის ვეღარ 50% მიბრუნდება, გამოდის რომ ის 50% სადღაც ხომ აისახოს, რატო ვიქცევდი ადრე ესე და ხ რატო არ ვიქცევი დღეს სხვანაირად. აქ და გავდიარე ამის ათვისება მოხდება შავი ბაზრის მიერ. საერთოდ ჩემ ინტერესებშია მაგალითად რომ რაც შეიძლება ადვილად შემისოს ავიღოს ეს ხი და რაც შეიძლება ძნელი ანუ არ მინდა რომ ძნელი გამიხდეს ფულთან ან ფულს მიწვდე. არ მინდა რომ მე დამჭირდეს დღეს ფულის სასაცილებლად გავიქცე ვიღაც თქვა მე ვახშებს ასაცდახიან რომელიც ვერანაირი ტიპის გარანტიას ვერ მომცეს, მეც მას ვერ მიცემ და რაღაც ძალიან ცუდ პროცესებში გადაიზრდება ყველაფერი. იმის გამო რომ მიკროსასწავლო ორგანიზაციები ესე სწრაფად გავრცელდა საქართველოში, ნიშნავს იმას, რომ ეს ორგანიზაციები რაღაცას აკეთებენ. ბევრად ეფექტურები იყვნენ ჩემი აზრით, ანუ უბრალოდ მარტივად რომ თქვათ, ჩემი აზრით სწრაფად გასცდნენ და უზრუნველყოფას არ თხოვდნენ. უპირატესობები გააჩნია ბანკთან მიმართებაში. ჩვენ ვინდა რომ ეს უპირატესობები აღმოფხოთ ხელოვნურად და გაუქმოთ. რომ მიკროსასწავლო შეუძლია ძალიან სწრაფად ძალიან აი ძალიან ყისიერად მოგაწოდოს ფული. ამის გამო ის გვირჩენია ბანკს. 300 ლარის გულისთვის ბანკში პროცედურების გავლა რთულია. ანუ თავრობაც ის გავირთულოს ეს პროცესი. ოკეი. ანუ და კიდე მინდა აი ამ საკითხს. ანუ შეიძლება შევამოწმოთ, რომ ეს ფული წავა შავ ბაზარზე, რაც ნიშნავს იმას, რომ კონტრაქტების გარეშე გამოართმევენ ადამიანები ერთმანეთს ფულს და როდესაც კონფლიქტი წარმოიქმნება, იქ არის შანსი, რომ კრიმინალი ჩაერთოს. ანუ კრიმინალური გარჩევა დაიწყოს, რომ ბიჭო, შენ მე ფული გასესხი, აგერ მოწმე მყავს რაღაცა ვიღაცა გრიშა, აი გრიშა იძახის, რომ მე შენ ფული მოგეცი, შენ მე არ მიბრუნებ და ეხლა რაღაცა დაგაკაჩავებ, რომ ეს ფული მოიტანოს. დიდი ალბათობით სადღაც აი შენ აი ამ ტიპის სიტუაციას გულისხმობ. ცხადია, როდესაც ესეთი სიტუაცია პროცენტით მაღალია და შესაბამისად არანაირი ლეგალური კონტროლი მსგავსი ტიპის კონტრაქტებზე აღარ ხორციელდება. კი. კიდევ მაგ ერთი შედავება, რაც არის ჩემთვის ფუნდამენტური. ზოგადად, როდესაც რაიმე ტიპის მოვლენას აქმედება სოფასი, ჩემთვის როგორც შედეგს აქვს მნიშვნელობა, ასევე იმ პროცედურებს, როგორც ეს შედეგი განხორციელდება. ჩემთვის რაღაც ისტორიულ ფაქტებს დიდი მნიშვნელობა აქვს და რამდენად სამართლიანი იყო ეს ფაქტი. აქ თავი შედავება მიდის საკუთრების უფლებასთან ჩემთვის. საკუთრების უფლებას გააჩნია ესეთი კანონები. თუ მე საკუთრება გამაჩნია სამართლიანად, პირველ მეორე ჩდება, ესე იგი მე ამ საკუთრების ისე გამოყენების უფლება მაქვს, როგორც ეს მე. მას სრულად ვაკონტროლებ. ჩემი არის. ყველანაირი ტიპის დისტრიბუცია მაშინ იქნება სამართლიანი, თუ ორი ეს კანონი თუ წესი ხორციელდება. ეს რესურსი რა გზებითაც არ უნდა მისულიყო კონკრეტულ წვრილ ბიზნესმენებთან ან იმ ადამიანებთან, ვინც ამ ფულს ასესხებს, არაფერშეულო ბანკი იქნება თუ რა მიკროსასწავლო ორგანიზაცია. კვადრო მიყოს თქვა და რაც არ უნდა პოზიციის ადამიანი დაგვიწეს და ვედებათოს იყოს ის თქვა მემარცხენე მემარჯვენე არ აქვს მნიშვნელობა რაც გინდა იმ დისტრიბუციის ფორმით მეწოდეს ეს ფული თქვა საჭიროების მიხედვით ან ყველას თანაბრად კარგი აქ დავამთავრებთ მაგრამ ამის შემდეგ ყველა მოქალაქეს აქ უფლება რა ტიპის დისტრიბუციდაც არ მაქონდეს მიღებული საქონელი ეს ამის შემდეგ ისე გაყოს ან ისე გადასცეს თქვა როგორც ეს მას ამ შემთხვევაში თავრობა გვეუბნება შენ ხელში არსებული საკუთრება რა შენ გაგაჩნია არ შეგიძლია განკარგო ისე როგორც ჩემი. აქ და გამოდიან აქ ირღვევა რაც საკუთრების თავი ფუნდამენტი. სამართლიანობა იყო. მე სახელმწიფო მეუბნება რომ შეიძლება სამართლიანად მიიღე, იმის სამართლიანად გადაცემას ფაზე არ შეგიძლია. ფუნდამენტშივე ყტარია ყველას გავსი იდეა სამართლიანობის მიხედვით. და გარდა ამისა ჩვენ ხედავთ რომ შედეგებითაც რომ მიუდგეთ საერთოდ რადგანაც გაჩნდა მოთხოვნა, ესე იგი ხო რაციონალური ხო ეს მოთხოვნა, იმიტომ რომ მე ვარ ადამიანი გიჟი არ ვარ. არც ერთ მიკროსასწავლო ის რაც ვახტაზე თქვა, წელა რაც ახსენეთ, რომ მაგალითად ჩვენ რო სესხეს გავცეთ ისეთ ადამიანებს, ვისაც დაბრუნება არ შეუძლია, თვალდაზე ისინი ვეღარ აიღებენ სესხებს. ეს რა ვახტაზეზე უკეთესად არის ის ბანკებმა, მიკროსესხო ორგანიზაციებმა, მას უფრო არ უნდა რომ კიდე სესხები გრძელვადიან სისტემაში გასცეს. ვინმეს გონია რომ ვახტაზეს უფრო მეტი სარგებელი დარჩება ბანკებს, ან მე რა ბანკებისკენ უფრო არ ან წამს რომ კეთილი ძიები არიან, არ უბრალოდ ვიცი რომ ისე როგორც ბახტაძე არის ასე ეგოისტი ადამიანი, რომელსაც სარგებელზე ფიქრობს, ისევე არიან ბანკებით. უბრალოდ ისინი არ გააკეთებენ ისეთ ქმედებას, რაც გრძელვადიან პერიოდში მათ აზარალებს. და თუ ბახტაძის ლოგიკა სწორია, ეს ლოგიკა რო გადავიტანოთ ბანკებს,
განაბანკი გასცემს ისეთ სესხს, რომელიც ვიცით რომ გძლადიანად, ისეთ ადამიანებს გასცემს სესხს, რომელიც გძლადიანად გაშავდება, თქვათ, და ვეღარ შეძლებენ სესხის აღებას, იმიტომ რომ ვეღარ იქნებიან რაღაც დისტრიბუციის ნაწილი, საზოგადოების ნაწილი, რაღაც ბიზნეს ვეღარ აწარმოებენ. ეს ინტერესები ხო ბანკებსაც აქვს. ზუსტად რო ის ლოგიკა რაც ბახტაძემ განამითარა, სწორია. ესევე სწორი არის ეს ლოგიკა ყველა კერძო ადამიანისთვის. მათაც ეს მდეს, ისინი უფრო მეტად არ შეცდებიან ვიდრე ბახტაძე. და რომ შეცდნენ, არც ერთი მიკროსასესხო ორგანიზაციის შეცდომა ესეთივე დიდი არ იქნება, როგორც რაც კონკრეტული ერთი მონოპოლიზირებული ბანკისა და ორგანო. აი რაც რეგულაციას გულისხმობს. კი, რაც არის შეცდომა, უნივერსალური რეგულაცია, რომელიც შეიძლება შეცდომა იყოს და ყველა საზოგადოება. ბაზარზე ჩავარდნა ხდება, როდესაც ჩემი რესურსი არ გადაიქნება ინვესტიცია. საგვერდეთ კაც ჩვენ ჩაოლებულად ლაპარაკობთ. ის რომ ეს ცოტა სხვანაირად მინდა შეგახედოთ, აი პრინციპში მოდი ასე შევხედოთ, რატომ არეგულირებენ ან უგზალავენ თქვათ კერძო ადამიანებს ონლაინ სესხების გაცემას? რა არის ამისი მიზანი? მოდი აი საზოგადოების წინიდან, ხო, არა, მოდი აი რეალურად გავიაზროთ ის პრობლემები. პრობლემები კი არ გავიაზროთ, უბრალოდ ადამიანები რას ამბობენ ხოლმე ამ დროს, აი ისინი ვთქვათ და შევაფასოთ ახლა. ნუ არიან საზოგადოებაში დაუშვათ უპასუხისგებლო ტიპები, რომლებიც აი ვთქვათ კაზინოში წააგეს ფული, პირობით ერთ-ერთი кейსი ავიღოთ, ხო? და ნუ ახლა მიდიან აიღეს ონლაინ სესხი, რომ ისევ კაზინოში წავიდნენ და წააგონ ფული და შესაბამისად შემდგომ ვარდებიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში და თქვათ ოჯახი ვარდება მძიმე მდგომარეობაში, იმიტომ რომ ახლა შულს ხوار გაწირავს და ნუ აი მსგავსი შემთხვევები არის ბევრი დაფიქსირებული, ხო? ა თუ ჩვენ გავყვებით ამ ლოგიკას, დაუშვათ არის ვიღაც უპასუხისგებლო ტიპი, რომელიც ელექტროენერგიის, არა, ელექტროენერგიის კვების წყაროში შეყო თითები. ამის გამო ახლა ჩვენ ელექტროენერგია გავთიშოთ, დანარჩენ საზოგადოებას გავთიშოთ ელექტროენერგიის. უფრო მარტო მაგალითად, თუ ხო შეიძლება ეს ადამიანები შრომობდეს, ან ონლაინ სესხი აიღებდეს, ხელფასს იღებდეს, სახლში არ მიქონდეს, მიდიოდეს კაზინოში და აგებდეს. ანუ ისიც ხო ისევე აზარალებს თავის ოჯახს, ვიდრე მეორე ადამიანი. ბუნებრივია, ასეთი ადამიანები არიან. ადამიანები, ხო, ანუ ადამიანები არსებობენ, არავინ არ უყობს ამას. ხო? ხო, არავინ არ უარყოფს ამას და ალბათ ბევრი არიან და ბევრი ჩავარდა ამ მდგომარეობაში. ბუნებრივია, მაგრამ ამის გამო საზოგადოების დანარჩენ ნაწილს ჩვენ აუგზავნოთ ისარგებლო სიკეთით, რომელსაც იღებს ამ კონკრეტული სესხი და ასეთი ადამიანის ბევრია, ხო? ასეთი кейსები ძალიან ბევრია. არა, ეს დიდი უმრავლესობაა სინამდვილეში. რეალურად. თუ ხომ, რა თქმა უნდა, ღმერთმა დაგვიფაროს რომ ისე არის. ხანაერად იყოს, ხო, დავიქცევ. Ну, აი ამ ადამიანების ხარჯზე რეალურად ჩვენ ვცდილობთ ისეთი გარემო შექმნა, სადაც უპასუხისგებლო ადამიანები ასე რაღაცებს ნაბიჯებს არ გადადგავენ, მაგრამ ჩვენ რაც არ უნდა შევზღუდოთ ეს გარემო, ეს უპასუხისგებლო ადამიანები იმიტომ არიან უპასუხისგებლოები, რომ ისინი რაღაცა გზას მაინც მონახავენ, რომ მსგავსი მოქმედება განახორციელონ. მე სხვანაირად ვიტყოდი, უპასუხისგებლო ადამიანები, ან მაგალითად საბჭოთა კავშირში ხო ყველანი უპასუხისგებლოები ვიყავით, იმიტომ რომ არანაირი თავისუფლება არ ქონდა გადაწყვეტილებას ჩვენით ვერ ვიღებდით. შესაბამისად ეს ხო იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ ვარჯიშობდით შეცდომებში, რომლის შედეგებსაც საკუთარ თავზე ვიწვნებდით. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები, რომლებიც დღეს ასე იქცევიან, ამ შედეგებს ვეღარ იწვნევენ საკუთარ ტყავზე. მათ შორის კარგი მარეგულირებლების საშუალებასაც პოვთ. არსებობს სოციალური კაპიტალი, ხო, ერთმანეთთან. ის რომ ვიღაც ადამიან რაღაც აფუჭებენ, შეიძლება ჩვენი ოჯახის წევრები იყვნენ, ის თვალს იღებს. ყველა ადამიანმა ვიცით, რომ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ მეგობარს რაღაც ურჩი. სკავსი ტიპის პასუხისგებლობები ჩვენ კაცობრიობის არსებობისას ქონდა რა თქვა ოჯახს, ეკლესიას, სხვადასხვა ტიპის ინსტიტუტებს. რამდენჯერაც შევეცდებით, რომ მათ შორის კონკურენცია შევამციროთ, ეს პასუხისგებლობა თავრობამ, ერთმა მონოპოლიზირებულმა სისტემამ აიღოს, იმდენჯერ ჩვენ დავარტყავთ საზოგადოებას, იმიტომ რომ ეს ფუნქციები, რასაც ახლა ბახტაძე ცდილობს თავის თავზე აიღოს, ჩვენ ისე დაძვა გადანაწილებული და რაც უფრო მეტად თავისუფალია საზოგადოება, ეს ამ ტიპის პასუხისგებლობები უფრო მეტად იმატებს. როცა ისე ჩემამშობელმა რომ სახელმწიფო კი არ მაკონტროლებს და ვარ თავისუფალის უფრო ცდილობს რომ პასუხისგებლობით მომეყრას მე და საზოგადოებაში ეს სოციალური ტიპის პასუხისგებლობა ბევრად უფრო მაღალია და ბევრად უფრო უფრთხილდებით ჩვენ ერთმანეთს. რამდენჯერაც ჩვენ ადამიანებს ჩაგვანაცებს რაღაც ბიუროკრატია, მით უფრო რაღაც რობოტ არსებებად გადავიქცევთ, რომელსაც უფრო გაგვიადინდება შეცდომების დაშვება.
იმიტომ რომ არ იქნება სხვა სოციალური არსება, რომელიც მეტყვის, რომ ნუ დაუშვებ შეცდომას. სხვა გზები აქვს. ანუ ბიუროკრატს რო აქვს ერთი გზა, აგზავნის გზა რა აქვს. ანუ მას რთულია რომ ბიუროკრატმა რამე დაგარიგოს, მაგრამ ადვილია რომ მან დაგიჭიროს თავში წამოგარტყას აგიგზავნოს. იგივე მოქმედებები თქვა როგორ ხორცდება სხვადასხვა ინსტიტუტების მიერ. ვიღაცა ეკლესია შეუძლია მაგათ მორალურად მოგიდგეს მაგათ. შობელ შეუძლია მაგათ რაღაცა სიყვარულით მოგიდგეს. სხვადასხვა ტიპის მოგდგომის გზები გვაქვს ჩვენს არს ადამიანებს. მოდი ამას მოვისპობენ და ნუ შეგვისკუთა. ხო, მაგრამ მე არ ვიცი ხა რამდენად ეგ მოსპობა, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში, ხო, რა თქმა უნდა, შეამცირებს, მაგრამ ხა არ ამგონია რომ ამ რეგულაციამ ადამიანებს საერთოდ გადააფიქრებინოს და მე მგონია რა ირასაც ცოტნე პირველ ჯერზე იძახდა რომ ეს ადამიანები წავლენ და ხელზე გამაზავენ თუ ხო ანუ რაღაცა სხვა გზას იპოვიან სხვა გზას უფრო უარეს იპოვიან რომლის რაღაცნაირად მართვა მათ კეთილის მყოფელ ოჯახის წევრი იქნება თუ მეგობარი იქნება თუ მოძღვარი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს უფრო გაუჭირდება ვიდრე ოფიციალური რაღაცა ონლაინ სესხთან დაკავშირებული რჩევის მიცემა იქნებოდა თუ დახმარება იქნებოდა მატერიალური. ეხლა ბახტაძეს რო დაუბრუნდეთ ისევ, პრინციპში ამ ინიციატივის გაჟღერება და ასეთი მსგავსი ნაბიჯების გადადგმა ბახტაძეს არავინ არ ეკითხებოდა ამას ფინანსთა მინისტრის თანამდებობაზე. ხო, აბა რა იყო ეს? Ну, амас ვიტყვი რა იყო, ჩემს სუბიექტურ აზრს ვიტყვი, შეიძლება ესე იყო, შეიძლება არ იყო, მაგრამ უნდა ეს ხაზგასმი დავაფიქსირო, რომ ეს ეროვნული ბანკის პრეროგატივაა. კი, აი ძალიან ხო, აი ძალიან მაინტერესებდა უბრალოდ მე რაღაცნაირად ვფიქრობდი, რომ ანუ ამ ქვეყანაში ხო საერთოდ ვერ გაიგებ ვინ რას რატო აკეთებს, მაგრამ მართლა რა შუაში იყო ფინანსთა სამინისტრო, რომელსაც იდეაში ფისკალური პოლიტიკა აქვს, რაღაც გადასახადი როგორ ამოიღოს ის, როგორც ქნას, აი ამით რატო ფიქრო, როგორ ვფიქრობ თქვენ, რატო დაინტერესდა ფინანსთა სამინისტრო? ხო, რატო დაინტერესდა ფინანსთა მინისტრი ამ თემით? Ну, ჩვენ ვაკვირდებოდით ამ ბოლო პერიოდში, რომ ფინანსთა მინისტრი პრინციპში რაღაცისთვის ემზადებოდა ბოლო პერიოდის განმავლობაში. ის აქტიურად აპიარებდა ეგრეთ წოდებულ პოპულარულ თემებს საზოგადოებაში და ამ პოპულარულ თემებზე აკეთებდა განმარტებებს, პლუს ნუ საზოგადოების წინაშე პოზიორობდა, ანუ ერთგვარად სტილობდა პოპულარობის მოხვეჭას, არ ვიცი, რეიტინგის ამაღლებას. მე დაახლოებით 1-2 წელიწადია, 1-2 წელი არ იქნება, წელიწად ნახევარია უკვე შევამჩნია და ვაკვირდები ამ პროცესს, რომ ფინანსთა მინისტრი ასეთ ქცევას ავითარებს. რამდენი ხანია ეს ხო თვეები, წლებიც არ არის, მაგრამ ფინანსთა მინისტრი ამ რკინიგზაში არ მუშაობდა, მაგრამ რკინიგზაში მუშაობდა, კი. Ну, в ყოველ შემთხვევაში, რაც გამოჩნდა, მათ პინგზაში რომ მუშაობდა, არ ჩანდა, ხო? არ ჩანდა იმაში, რომ რკინიგზის გადაზვიდვები ეცემოდა. Ну, გესმოდა ხოლმე ხანდახან, რომ ხო, იქ ვიდმე ბახტაძე არის, რომელიც რკინიგზის ხელმძღვანელია. ეს არის და ეს, მეტი არაფერი არ ვიცოდით, ხო ესეა? კი, ბატონო. მაგრამ როგორც კი გამოჩნდა იმ მომენტიდან, აი დაიწყო აქტიურად შემოსვლა. მე მაშინ რომ არ მოგატყოთ, მეგონა რომ ჩვენ მოგბაძა, იმიტომ რომ ეგ იყო პერიოდი, როდესაც პირველად თქვით ჩვენ ბანკებზე რაღაცა. ბანკებზე, იმიტომ რომ საპენსიოებს ეთანხმებოდა, საპენსიო, ანუ დაგროვებით პენსიებს ბანკები ჩემი აზრით ლობირებდნენ, რომ სახელმწიფოს მათთვის მიეცა ეს ფული საბოლოო ჯამში და პირველად როცა ჩვენ რაღაცა თქვით და ნუ ან წარმოიდგინეთ, ჩვენ ხო ძალიან გვაგინებენ ზოგადად რა და ანუ ბანკებზე ნეგატიურმა განცხადებამ ის გამოიწვია, რომ ამ შემთხვევაში თურმე ბანკები უარესად არ უყარს ბევრს და შესაბამისად ამ შემთხვევაში ჩვენ ტაში დავიმსახურეთ რა. და ცოტა ხანში მთავრობამ ზუსტად იგივე დაიწყო და მე მთავრობამ რა, ქართულმა უცხოებმა და ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო ეს მარათონი, აი ამ ბანკებზე შეტევის, კი ბატონო. ანუ რაღაცნაირად ჩვენ დავატრიგერეთ, მაგრამ ანუ სურვილი არ გვქონდა რომ იმისი, რომ ბანკს ზოგადად საბანკო სისტემა უბრალოდ ერთ კონკრეტულ რაღაცაში ვაკრიტიკებდით, რომ ну гиндат თავრობას და ლოგინში გორაობა იმისთვის რომ ამათმა გადასახადების ფული თქვენ მოგცენ. ანუ ჩვენი ამოცანა სულ ესე. ბატონო, გავიგე ხო და შესაბამისად ფინანსთა მინისტრი რო ამ ინიციატივით გამოვიდა, ამის მეორე დღეს ნაციონალური მოძრაობა სხვა ინიციატივით გამოვიდა და დაიწყო აი ეს კონკურენცია აი მათ შორის, ვინ უფრო ესე ცუდად მოეპყრობოდა ამ საბანკო სისტემას და ვინ უფრო მეტად მოიგებდა ჩემი აზრით საზოგადოების გულს.
ასევე დიდი ხანია ვიცით უკვე რომ აი პრემიერი დღეს არა ხო ალგადადგება ხო გამოდის გამოვა თქვათ ერთი ექსპერტი ან ერთი თქვათ მართველი გუნდიდან რაღაც ხმა გამოვა რომ აი ხლა მიდის უკვე მუშავდება ინფორმაცია იმის შესახებ რომ პრემიერ-მინისტრი გადადგება როგორ ჩანს ეს პროცესი დიდი ხანია მიდის რომ პრემიერ-მინისტრი უნდა გადადგეს ჩემი აზრით უბრალოდ ხელსაყრელი და შესაბამისი დრო გარემო შეიქმნა ახლა როგორ ჩანს ამ წუთას იმისათვის რომ კვირიკაშვილი გაეშვა თორემ ალბათ ჩემი აზრით ამისთვის ნიადაგი მზადდებოდა და ასევე ნიადაგი მზადდებოდა იმისთვის რომ ბახტაძე მოსულიყო პრემიერად მე იმ დასახელებულ სამ კანდიდატ შორის ეჭვი წარმეპარებოდა რომ ბახტაძეს დაასახელებდნენ გამომდინარე იმ წინა პერიოდის მოვლენებიდან გამომდინარე თქვენი ინიციატივაზე ისახით რომელიც ფინანსთა მინისტრობის დროს ეს აქტივობაზე რომელიც აქტივობაზე რომელიც მან განავითარა რეალურად აქტივობა რომელიც მას ეს არ უნდა გაეკეთებინა იმიტომ რომ ფაქტიურად მან ეს მის ფუნქციებს არ შეადგენდა, ეს მის მოვალეობებს არ შეადგენდა. ეს უბრალოდ თქვა მას არ ეკითხებოდა საერთოდ, იმიტომ რომ თუ ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი ინსტიტუტი ამ ქვეყანაში, პირობითად ქაღალდზე მაინც დამოუკიდებელი ინსტიტუტი, რეალურად ასეთი ღონისძიებები და მათ შორის თუ სავალუტო ფონდის ასეთი მკაცრი რეკომენდაცია ეს ჭარბვალიანობის პრობლემა ეს ეროვნულ ბანკს უნდა გაეჭერებინა და ეროვნულ ბანკს უნდა გაეკეთებინა და არა ფინანსთა მინისტრს ხო ანუ ის ამ მიმართულებით არასწორად მოიქცა არასწორად რა ის მე არ ვიცი იურისტი არა ვარ და ვერ ვიტყვი მან კანონი დაარღვი არ დაარღვი შეიძლება არ დაარღვი მაგრამ ერთი რამ შემიძლია ვთქვათ რომ ის ძალიან აქტიურად შეიჭრა ეროვნული ბანკის ფუნქციებში. აი კიდევ ერთი საკითხია რომელიც თქვენ მე მაინტერესებს და მინდა რომ ვკითხოთ ორივეს. იზღუდება ლომბარდებისა და კერძო გამსესხებლების სასარგებლოდ რეგისტრირებული ქონების ან ავტომობილებისა და უძრავი ქონების დაგირავება. ანუ ეს რაც ნიშნავს, რომ მაგალითად ნებისმიერი ლომბარდი, თუ კერძო გამსესხებელი, იმისთვის რომ რაღაცა მოგცეს, ფული მოგცეს, ძირითადად რაღაც ითხოვს უზრუნველყოფას, ხო? უზრუნველყოფა არის ხოლმე ძვირფასი მეტალები, რაღაცა ძვირფასი ნივთები და პლუს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული არის ავტომობილების დალომბარდება. კითხვა მაქვს, ეს რა შუაშია? ანუ აი აქ როგორ ფიქრობთ? ავტომობილი იქნება თუ რაღაც ბინა იქნება თუ რაღაცა, ანუ რატო იკრძალება? ანუ ორი ადამიანი რაღაცაზე თანხდება, ერთს უნდა რაღაცის გარანტია ქონდეს, რომ მეორე ადამიანი არ გაექცეს. ეს ნიშნავს მარტივ რამეს, რომ ლომბარდმა უნდა დაიხუროს ქუდი და წავიდეს სახლში. ამას ნიშნავს მეც არაფერს. ანუ თან ანუ ა ლოგიკა ერთის ხრი უნდათ რომ იაფად მოსახლეობას ოსახლობას გავადვილოს ცხოვრება და მეორეს ხრი უნდათ რაღაცა ტიპის რისკები გაზარდოს მათ შორის იმ ადამიანებისთვის ვინც მაგალითად ასესხეს ფულს თუ შემე მისდი რისკს თუ მაგალითად არაფერს არ მიტოვე იმის სანაცვლოდ თუ მაგალითად იმ ადამიანმა ვერ დამიბრუნდა ეს ფული რა მრჩება თუ მე მაგალითად არაფერი არ მრჩება და არაფერს მას არ აქვს ჩადებული ჯერ ეს ერთი მას აღარ აქვს იმდენი სტიმული რომ იმუშაოს თქვა ეს აღებული ფული სწორად გამოიყენოს სწორად წარმართოს იმიტომ რომ აღარ აქვს იმ ხელა რისკი რომ თუ მაინც და მაინც ვერ ამოიღო ის ფული რაც დახარჯა მანქანას ვერ დაკარგავს და მათ შორის ის ისე ბიზნესებს წამოიწყებს რაც მეტად რისკიანია და ნაკლებად მოთხოვნაზე ორიენტირება. ჩეულებრივი პოპულიზმი მათ მოუწეთ რომ ან გასაცხებელმა პროცენტი აწიოს, რადგან ეს რისკი შეამციროს, გააძვიროს და რადგანაც მივხვდეთ რომ ეს არავის არ უნდა ამასაც დაურეგულირებინა რომ პროცენტიც არ აწიო, მაშინ პროცენტი ვერ აწიო. რისკიც ხონდეს, ხო, ანუ რა დავიხურო ხუზე. მაგრამ ჩეულებრივად მოქალაქეს ამით ეუბნები იმას, რომ აი რა გინდა ახლა შენ შეგიძლია წახვიდე ლომბარდში და აიღო, რა ვიცი, სესხი ისე რომ არ დაკარგო არაფერი ამით, ხო? ჩვენიერი ის არის იდეა. ხო, მაგრამ იდეა რანაირად შეიძლება ახსროდეს მაშინ, როდესაც გამცემაც ხო იცის, რომ ამის საშუალება არ აქვს, შესაბამისად დარჩა უკვე ცირი. არაფერი, ის ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდება და გავა ბაზრიდან, ეს იმ ადამიანმა არის. ანუ ეხო იგივე ოპერიდან არის, რაც წეგან მე ვთქვი, აი როდესაც პირველი დავდასხმა იყო მეთქი მიკროსაფინანსო და ონლაინ სესხების კომპანიებზე. ხო უბრალოდ როგორც ჩანს ლომბარდების ჯერი დადგა და ანუ ეს კონკრეტული რეგულაცია საერთოდ ლომბარდებს დაანგრევს როგორც ხვდები
და მოძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სესხების გამცების სუბიექტებს, ეგრეთ წოდებულ ლომბარდებს, მოეთხოვებათ უზრუნველყონ გამჭვირვალეობის მაღალი ხარისხი და გონივრულ ვადაში დანერგონ კომპიუტერული პროგრამა, რომელსაც აღრიცხული იქნება ყველა დაგირავებული ნივთი. ვისაც სურს დაკავებული იყოს სრულფასოვანი ფინანსური შუამავლობით, შეუძლებელია ნებაყოფლობით მოექცეს ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ქვეშ და განახორციელოს ზემოთხსენებული საქმიანობა. ანუ ეს შემდეგი პუნქტი გვეუბნება, ისევ ეროვნული ბანკის ზემოთხსენების ზედამხედველობის ქვეშ შემოდიო რეგულაციების ჩვენ რო გაგაკონტროლოთ, ან თავიდანები იმ საქმიანობას, რომელსაც ეწევით. და რაც თავარი ეროვნული ბანკის მაგივრად საუბრობს, ისე რომ კი ბატონო, ეროვნული ბანკის მაგივრად საუბრობს ამ შემთხვევაში. ხო, ახლა მოდით თქვათ, აი ეს რეგულაციები ეკონომიკაზე როგორ იმოქმედებს. ხო? როდესაც სესხების რაოდენობა შემცირდება და შემცირდა უკვე, რეალურად უკვე ჩანს, ну ამას უკვე საბანკო სისტემა ადასტურებს, რომ სესხების რაოდენობა შემცირდა. შესაბამისად შემცირდება მოხმარება პირველ რიგში როგორი ტიპის საქონელზე და მომსახურებაზე, რომელიც ფინანსდება ამ სესხებით. ანუ განვადებებით როკიდულობენ ადამიანები გარკვეული ტიპის პროდუქციას, რეალურად ამაზე შემცირდება მოთხოვნა და შემცირდა. რას გამოიწვევს ამ მოთხოვნის შემცირება? გამოიწვევს იმას, რომ ფულის შიმშილი შეექმნება უკვე იმად, რომელსაც შემოტანილი აქვთ რეალურად. ეს ხო უცებ მოხდა ეს რეგულაცია. ეს ხო არ იყო ასე, რომ თქვა 2 წლის მერე ჩვენ აი ამას გავაკეთებთ, არა? ეს უცებ მოხდა, ხო? შეექმნებათ ფულის შიმშილი, ხო? უნდა მიმართონ ალბათ ბანკებს და უნდა აიღონ შესაბამისად სესხი, რომ მოკლევადიან პერიოდში თავი გადაეჭინა. თუ ეს ასე გაგრძელდა, რა მოხდება? აი ამ ორგანიზაციებში, მათ შორის ბანკებშიც, ძალიან ბევრი ადამიანი აღარ იქნება საჭირო, რომელიც არ დასაქმებული. შესაბამისად, ეს გაზრდის რას? უმუშევრობას. ეს ადამიანები რომ გავლენ და გახდებიან უმუშევრები, რა მოხდება? ისევ შემცირდება მოხმარება. ხო? სპირალური ეფექტი ექნება ამას აუცილებლად. ეს ისევ დაარტყავს ეკონომიკას. ანუ რეალურად ამ რეგულაციებმა გამოიწვია ეს. ანუ რეალურად შედეგი იქნება ეს. ანუ ფასი, რომელიც გადავიხადეთ ჩვენ იმისათვის, რომ თითქოს საზოგადოებას აქვს ჭარბი ვალი, არ ვიცი, ვიღაცნებად. ხო. და რომელიც არ ვიცით რა არის ეს ჭარბი ვალი, ხო? აი, ამის ფასი არის ეს. ახლა შესაძლოა ასეთი რეგულაციები იყოს მაღალგანვითარებულ ქვეყნებში, მათ შორის ევროპის ქვეყნებში და ამან არ შექმნას ძალიან დიდი პრობლემები. ანუ როგორ არის ახლა უბრალოდ ჩვენთვის პრობლემა, მაგალითად ახლა 5%-იანის დით რო ვამაყობთ ახლა და ევროკავშირში რო თქვათ რაღაცა 1-დან 2%-ამდე არის ზრდა, შესაძლებელია შევადაროთ, თქვა ჩვენნაირი ქვეყნისთვის 5%-იანი ზრდა ევროკავშირის ქვეყნისთვის, შეიძლება ისინი ხო საერთოდ სხვა დონეზე არიან დღეს? ან მაგას ვამბობ, რომ შესაბამისად ამან შეიძლება რაღაც პრობლემები დიდი არ შექმნას ევროპის ქვეყნებში, იმიტომ რომ მათი კეთილდღეობის დონე სხვაა და აქედან გამომდინარე მათთვის ეს ძალიან ტკივნეული არ იყოს, ხო? ზოგადად რაც უფრო მაღალია შენი შემოსავალი, მეტ უფრო მეტად იხრები ადამიანი უფრო სოციალიზაციისაკენ. ხო, იმიტომ რომ არჩევანი რო დგას, რომ მოდი უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა თუ უფრო მეტი გადანაწილება, როცა მაღალია შემოსავალი, შეიძლება არჩევანი აქეთკენ გააკეთო ბუნებრივად. იმიტომ რომ მაღალია შენი შემოსავალი. Ну, ახლა ბუნებრივად არ ვიცი, მაგრამ ხო, ტიპიური ამ ურჩევლის პოზიციიდან გამოვდივარ. მაგრამ რეალურად სადაც ფაქტიურად ძალიან დაბალი სასტარტო პირობებიდან დაიწყეთ ჩვენ განვითარება, ხო? აი ამ ფონზე და ძალიან დაბალია ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობა, ამ ფონზე როცა ხდება არჩევანის გაკეთება, ეს საკმაოდ მძიმე არჩევანია, ძალიან მძიმე ტრეიდოფია ეგრეთ წოდებული. ეს ლოგიკა ხსელდება მაჟორი ჩვენ ქვეყანაში, როგორც მდიდარ ევროპას შეუძლია გარკვეული ტიპის რეგულაციები უფრო ადვილად აიტანოს თავის თავზე, ჩვენ ქვეყანაში მდიდარი ამას კიდე უფრო მეტად გაუძლებს ვიდრე ღარი. ხშირად ყველა გამომსვლელი, ვინც ცდილობს რეგულაცია თავზე მოგვაყიოს, გეუბნება, რომ ეს არის გაჭირვებული სასიკეთე. სინამდვილეში, ყველანაირი ტიპის წნეხი, დიდარმა შეიძლება უფრო მეტად აიტანოს, რომ მას მეტი
თანაზოგები აქ შეიძლება მეტ ადამიანს გამონახავს, ვიც მას ფულს ასესხებს თქვა და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე მეტად, ვისაც აიმე ტიპის აღძალვა ან რეგულაცია შეეხება, არის ის გაჭირებული ფენა, რომელიც დღეს საქართველოს არსებობს. ის მიდგომა, რომ თქვა თავისუფალი ბაზრის მომხრეები, თქვა გირჩი, არის დიდ რისკი, სინამდვილეში შეიძლება პირიქით. ყველა ჩვენი იდეა მიმართული არის იქით, რომ ყველანაირი ტიპის წნეხი ბევრად უფრო რთულად ასატანიკდება იმ გაჭირებული ფენისთვის, რომელიც დღეს საქართველოს არსებობს. გაჭირებული ფენისთვის ბევრად უფრო ძნელი ასატანია ის 5% ანუ ეკონომიკური რისკი, ვიდრე დიდ რისკისთვის. ზუსტად ეს არის ჩვენ სოციო ეს პრობლემები გაგვაჩნდა. ეხლა რა მაინტერესებს ეს დრო აი საბოლოო ჯამში ამ ჩვენმა ახალმა პრემიერმა საკუთ კარგი რაღაცები თქვა, როცა კი ბატონო, ეხლა მინდა აი ამ კარგ რაღაცებზეც ვილაპარაკო, კი. ხო, მაგრამ მე არ ვიცი, ცი რომ აი ამ ყველაფრის ფონზე, რაც ჩვენ ვილაპარაკობთ, იმ წინა ისტორიის ფონზე, რაც ეს ადამიანი უბრალოდ ცნაურ რაღაცებს ყვებოდა, ფინანსთან მიგდო, უცნაურად პოზირებდა ზოგადად. მე არც ვიცი რა უნდა დავიჯოთ. მე მაგალითად ხო ცირემ თავრობა ახსენა, მესამე პრიორიტეტი არისო ჩემო. პირველიც კარგი თქვა რაღაცა, დასავლეთისკენ სიარული კარგია. და აიღო პასუხისგებლობა, რომ ნატოში გაგაწევრიანებთ, ხო? ხო, ანუ ახლა ნუ დასავლეთ ევროატლანტიკური. მაშინ ინტეგრაცია ჩემო, ეგ კარგია რომ ამას ამბობს, კი ბატონო. და ნუ ეს ცირემ თავრობა, მაგრამ აი ამ ყველაფრის ფონზე, რაც დღეს ჩვენ 1 საათს განმავლობაში საუბრობთ, როგორ ფიქრობ, თუმცა აი ადამიან მესმის რა სპეკულატიულია ეს მოსაზრება თითოეული ჩვენთაგან. ამ ადამიანს საერთოდ ეს მის რა არის, მცირე მთავრობა, საიდან მოვიდა ეს მცირე მთავრობა, აი ცოტა შენ რა ფიქრობ? ახლა ჩემი აზრით არის, ეს პირველ რიგში გონია არც პირველს ეს უნდა ნორმალურად. მცირე მთავრობა რას ნიშნავს? ვინც ცოტა უფრო ცოტას ხარჯავს, უფრო ცოტა რამე შეერევა, თუ მაგრამ უფრო ცოტა აღვიქვათ, იმიტომ რომ ცოტა სახელი ქვია. რა არის მცირე მთავრობა? სერათავრობა თუ გონია რომ 8 მინისტრ დავტოვებ 16-ის ნაცვლად, არამეს არ ნიშნავს. სერათავრობა ნიშნავს, რაც უფრო ცოტას დახარჯო. ნუ რაღაცას ნიშნავს, მაგრამ ნუ ცოტას. ნუ მიზერული. ხო. მე არ გონია რომ ადამიანს, რომელსაც რაღაც ეს მიდგომა აქვს, ეს ამ ლოგიკას ამვითარებს, რასაც ახლა ჩვენ ვაკრიტიკებდით, ამ ლოგიკის ქონე ადამიანს ცირე სახელმწიფო ისე ესმოდეს, როგორც მე ეს გონია, ეს უბრალოდ შეუძლებელი მგონი. თვითონ თან ანუ ამ განცხადების მერე აღნიშნა რომ მე შევცვლი იმ ეკონომიკურ პოლიტიკას თუ პოლიტიკას რაც არსებობდა, თან როგორც ვიცით პრემიერი მასანა დატოვა თანამდებობა, ანუ თავის პიჩი აღნიშნა რომ რაღაც მემარჯვენე გავაკეთე, მაგრამ ეს არ არის ახალ არიბებზე და შემცვლელად ან რაღაც სამინა თუ სხვა ეს კაცი შემოვიდა. ხო, მაგრამ ამანაც უარეს მემარჯვენე რაღაც ხო? შენ თუ ეს არსებული პოლიტიკა შეცვალე, უბრალოდ შეუძლებელია მცირე თავრობის ის მოდელი შეინარჩუნო, რაც ჩვენ გონია. თავრობა რომელიც ნაკლებს ერევა თავი. ის რა არის? აი ერთი უბრალოდ ჩემ მოსაზრებას გამოთქვა, რომ იქნებ მეთქი აი იმ ყველაფრიდან გამომდინარე რაც ჩვენ დღეს ვილაპარაკეთ. იქნებ უბრალოდ ამ ადამიანს წარმოდგენა არ ქონდა. ან ეს თემები უბრალოდ სუთად პოპულიზმისთვის იყო გამოყენებული და შესაბამისად ამ ადამიანზე ტყუილად მიჯელოთ ამ ყველაფერს და სინამდვილეში აი ამ ინიციატივებზე დაყრდნობით შეიძლება საერთოდ არ შეიძლება ამ ადამიანის მომავალზე ფიქრი და შეიძლება ჩვენთვის არის სრულიად ტაბულა რაზა ეს კაცი. არ ვიცით საერთოდ არაფერი არ ვიცით სუთად აფა. ეს შესაძლოა შეიძლება ყველაფერი ახლიდან უნდა გავიგოთ, ხო? იმიტომ რომ აქამდე რასაც ეს კაცი ლაპარაკობდა, არაფერს კავშირი არ აქვს არც ეკონომიკურ რაღაცა რეფორმებთან და განვითარებასთან და კეთილდღეობასთან და ასე შემდეგ. და როგორც პრემიერ-მინისტრი შეიძლება საერთოდ სხვა ვინმე აღმოჩნდეს, ხო? ანუ რაღაც ეროვნული ბანკის ფუნქციებში იყო თუ ჭარბვალიანობის ეჯერა თუ მართლა იმის ეჯერა, რომ ამის გამო სხვადასხვა შეიძლება ამბობდა, რომ ამის გამო ვერ მდიდრდებით, ანუ ამის გამო ვერ ვახდებით თო კეთილდღეობასო. თუ მართლა გონია ეს მიზეზი და აი ყველაფერი დანარჩენი წარმოგიდგინეთ, რომ სწორად გონია, შეიძლება ასეთი ვერსია დაგუშვათ. რა ისეთ გამორიცხვა არაფერს არ შეიძლება ზოგადად. ყველა ვერსიას აქვს არსებობის უფლება. ვერაფერს ვერ ვიტყვი. უბრალოდ მე გამოვდივარ მოცემულობიდან. არის კი ბახტაძე ფიგურა. აი აქედან გამოვიდეთ. თუ ის იგივე კვირიკაშვილია, უბრალოდ იმ განსხვავებით რომ იმას სადღრძელოები უფრო უკეთესად ეხერხებოდა. არ ვიცი ბახტაძე როგორი სადღრძელოები იცის, მაგრამ უბრალოდ ფორმა შეიცვლება ამით და ყველაფერი დასრულდება, იმიტომ რომ იღებს ბახტაძე რეალურად გადაწყვეტილებებს. საქართველოს კინიგზაში ის გადაწყვეტილებებს იღებდა საერთოდ. კი, ალბათ იღებდა, იმიტომ რომ რაღაც მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა. ცვლილებები მოხდა, მაგრამ ეს ცვლილებები ბახტაძე მოახდინა. არ ვიცით, ხო? საერთოდ უბრალოდ შეიძლება ეკონომიკასაც საერთოდ კავშირში არ არის, მაგრამ
მაგრამ რა არის იცი რომ თავარი გამოწევა რაც ამ საზოგადოებას აქვს ინამდვილეში ამ ფონზე რის გამოც პრინციპში თავრობა წავიდა და ნუ არაფორმალურმა მართვა დაინახა კარგი გარემო იმისათვის რომ აი ეხა უნდა წავიდეს ზუსტად თავრობა და მოვიდეს ეს რაღაც უფრო ახალი რაღაც გუნდი სიტუაციის გასამუხტად მან არაფერი არ თქვა იმ პროცესებზე რომელიც აი ამ ბოლო პერიოდში განვითარდა ხო მან არანაირი პასუხისგებლობა არ აიღო მან არ თქვა რომ ის იბრძოლებს თქვათ ზაზასარალის პრობლემისათვის და ის მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას ძალიან უცნაური იყო ის რომ სინამდვილეში ანუ ეს ყველაფერი რაღაცა UNICEF-ი გახსოვთ აი UNICEF-ს რო დაბრალდა რო სიგარები გაიზარდა რაც არ ვიცი წაიკითხეთ თუ არა მაგრამ ჩვენ წავიკითხეთ იყო აბსოლუტურად არაკვალიფიციური მე წავიკითხე და შემიძლია პირდაპირ თქვა რომ აქ არის ორი კვლევის მონაცემები ერთი არის სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემები მეორე არის კეთილდღეობის კვლევის მონაცემები რომელიც ერთმანეთს ეწინააღმდეგება ანუ კონფლიქტში მოდის ჩვენი ვარაუდით ანუ ის სიგარების ნაწილი არის უბრალოდ შედარებული დოლარსა და 25 ცენტთან და 2 დოლარსა და 50 ცენტთან რომელიც ამ წლების განმავლობაში დევალვაციის გამო მოხდა სიტყვაზე ზრდა ანუ რეალურად ლარში და უცბად მექანიკურად ბევრი ადამიანი აღმოჩნდა სიგარებში ჩვენ ესე წარმოვიდგენთ ნუ სხვა შეშტოებს რო თავიდანებთ რაც იმ კლევაში არის არა მონაცემები მოდის წინააღმდეგობაში თავარი ეს არის არა რა საპროგოთ ერთიანდებაში წერენ რომ დაგქონდაო 3% და ამიტომ გავარიბდითო ხო, ნუ ამ კლევიდან ამ დასკვნის გაკეთება რომ სიგარები გაიზარდა ნამდვილად არ შეიძლება. შეუძლებელია. ხო და მაგას ფიზეუნებოდით რომ ანუ სინამდვილეში თვენახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა ქვეყანაში სხვადასხვა ტიპის საპროტესტო აქციები რა. ანუ ძირითადად პროტესტი უკავშირდებოდა ამ ქვეყანაში დამკვიდრებულ უსამართლობას. ნუ ზოგადად საქართველოს მე არ მახსენდება შემთხვევა, როდესაც ადამიანები ქუჩაში გამოვიდნენ იმის გამო რომ შიოდათ. ნუ უბრალოდ არ მახსენდება 90-იანებში რო ქშიოდა, ესე არასდროს არ ქშიებია, მაგრამ მაშინაც კი არ გამოსულა ჩიმშილის გამო ქუჩაში. და ეხლა ამ ქუჩაში გამოსვლა იყო უბრალოდ სახელმწიფო, აი ზუსტად მემარჯვენეობა მემარცხენეობას რო დავიწყეთ. როდესაც სახელმწიფო ადამიანებს ტყიპავს, ანუ ცემს ჩაულებრივად არადამიანურად ექცევა ამის გამო იყო ქუჩაში ხალხი სხვადასხვა დროს, მათ შორის როდესაც მასიურად ცემეს რაღაცა დასვენებისთვის ადამიანები სადღაც რომ იყვნენ მისულები ისინი და მე ამის შემდეგ ჩვენ უნახეთ აი ამაზრზენი შემთხვევა როგორც მაგათად რაღაცა 100 ადამიანის თვალწინ უხთარი მკვლელობის გამოძიება ვერ მოახერხა პროკურატურამ რომელსაც შეუძლია ნებისმიერი ადამიანის დაჭერა ამ ქვეყანაში და ამ ყველაფრის ფონზე რომ პრემიერ-მინისტრის და ზოგადად მთავრობის გადადგომა საფუძვლად დაედო თურმე ბოლო წლებში გაზრდილი სიღარიბე, მაშინ როდესაც ბოლო წლები მაინც ყველაზე ეკონომიკურად უკეთესი ქონდა ქართული ოცნების მართლობის 6-ვე წელთან შედარებით, ხო? ანუ რო აიღოთ ყველაზე მაღალი ზრდა ეკონომიკური ქონდა ბოლო 2 წლის განმავლობაში. და აი ზუსტად ამიზით ამაში რაღაცა დიდ ცინიზმსაც ხედავს ნამდვილეში. და გარდა ამისა რა არის მე აქ ისიც დავინახე რომ ფაქტიურად ის რაზეც ჩვენ საუბრობ და ვიცით ფაქტიურად ეს ყველაფერი გაშიშულდა და რატომ? იმიტომ რომ ხა ბიძინა პრინციპში კვირიკაშვილს იმის გამო რომ თქვათ ეს უსამართლობაა საზოგადოებაში ამის გამო ვერ გადააყენებდა იმიტომ რომ ამ საკითხებს და დაკავშირებით გადაწყვეტილებებს არიღებდა. კვირიკაშვილი. ხო. ამიტომ მას ჰქონდა დავალებული რაღაც ეკონომიკური პოლიტიკა და ეკონომიკური მიმართულებები და აქ უნდა გაჩერებულიყო, ხო? ეხლა იქ პროკურატურა, მართსაჯულება, სასამართლო და ასე შემდეგ ეს ყველაფერი უკვე მის იურისდიქციაში, დაქვემდებარებაში უკვე აღარ იყო. ანუ რეალურად აქ ის არაფერს არ წარმოადგენდა. ნუ პრინციპში არც ეკონომიკურ პოლიტიკაში იქაც მე მგონი არიღებდა არანაირ გადაწყვეტილებას, მაგრამ რეალურად მოთხოვეს პასუხი სწორედ აი ამაზე. ანუ UNICEF-ის კვლევა აიღეს რაღაც მათ ოპერაცია ჩატარდა ერთგვარი, რომ აი წერია, რომ სიღარიბე გაიზარდა საზოგადოებაში და ამიტომ ეხლა შენ გამომდინარე იქი და რაზეც იყავი პასუხისგებელი, უნდა წახვიდე. ფოტოზე ძალიან მეცნებოდა მაგაზე, აი შეიძლება ცოტნე სახსოვდეს. აი 2016 წლის არჩევნების დროს, როდესაც ბოლოს იყო ბიზნეი ივანიშვილი საჯაროდ გამოსული, მაშინ აი ჩვენ რაღაც ღია წერილთაც მიმართეთ და გვეკამათებოდა იმაზე, რომ ჩვენ მამობდით, რომ მაშინ პირველი დევალვაცია იყო, ხო, ნუ ვალუტის ეროვნულის და ვიზახტით, რომ სინამდვილეში ეს გამოიწვევს გაღარიბებას მოსახლეობებს და არა რას ლაპარაკობ PPP-ებში იზრდება ყველაფერია. ამტკიცებდა მთელი სამთავრობო გუნდი, მათ შორის პირადად ბატონი ბიზნეი ივანიშვილი და ეხლა ზუსტად აი იგივე მიზეზით, რომ დევალვაციის გამო, გაზრდილი ციფრის გამო, თავრობა გადავაყენეთ.
მაგრამ რეალურად ახლა სინამდვილეში რომ გავერკვიოთ სინამდვილეში რა მოხდა, ანუ ლარის გაუფასურების გამო კი არ დაგვემართა ის რაც გაგვემართა. რეალურად ჩვენ ნუ ვართ რაღაც ორბიტაზე, ხო? და ეს ორბიტა არის ის ჩვენი თქვათ ეკონომიკური პარტნიორები, ვისთანაც ვართ. ეს ორბიტა შეიძლება შევიცვალოთ ოდესმე, მაგრამ ამ თვითონ აქ ვართ. ამ ორბიტაზე პრობლემები იყო. ანუ კერძოდ, ნავთობზე ფასები შემცირდა, ნედლეულზე ყველგან ფასები შემცირდა. ანუ ამ ქვეყნებს, სადაც ჩვენ ვართ, რომელ ორბიტაზეც ვართ, იმათ შემოსავლები რეალურად შეუმცირდათ. და შესაბამისად, შეგვიმცირდა ექსპორტი, შეგვიმცირდა ტურიზმი ნომინალზეა შეგვიმცირდა, მაგრამ ვერ გაიზარდა ეს ტურიზმი უფრო მეტი ტემპით, ხო? ანუ ჩვენზე იმოქმედა, შემცირდა ფულადი გზავნილები სერიოზულად ძალიან დიდი რაოდენობით შემცირდა საბერძნეთის კრიზისით და ერთო ამას ყველაფერს და ამან ყველაფერმა იმოქმედა ის, რომ დაიწყო ლარმა გაუფასურება და დაიწყო ჩვენმა ეკონომიკამაც აი ჩავარდა ამ პრობლემაში, ხო? მე მაგალითად მაგას ბოლომდე არ ვაბრალებ, სხვა დროს ვულაპარაკოთ მაგ თემაზე. მე მაინც მგონია, რომ შიდა ეკონომიკური პოლიტიკის ბრალი იყო ბევრი. შიდა ეკონომიკური პოლიტიკა რა თქმა უნდა იყო ძალიან ცალსახა ცუდი, მაგრამ შიდა ეკონომიკური პოლიტიკა წამყვანი არ ამგონია. ანუ ის რეგულაციები, რომელიც დამატებით შემოიღეს ამასთან დაკავშირებით, აი გუდვილი, ანუ რეალურად მოლოდინები იმ რეგულაციების ფონზე, ბევრად უფრო თუ გახსოვთ განსაკუთრებით, როდესაც პირველად შეიცვალა, ანუ 2012-ში როცა მოვიდა და 2013 წელი, 2014 წელი, ისეთი რეგულაციები და ისეთი ეკონომიკური პოლიტიკა დაანონსდა, რომელიც სრულიად სერიოზული დაბნეულობა გამოიწვია ძალიანად ეკონომიკურ სექტორში, ბიზნეს სექტორში, და ნებისმიერ აღარ რისკავდნენ, ხო? ანუ რაც ეგონათ, რომ ასე იყო და ეხლა ესმოდათ, რომ იქ უნდა შეცვლილიყო არის. იგივე საკუთრების ნაწილზე შეიცვალა კონსტიტუციაში რაღაც სრულიერები ჩაწერეთ, უცხოელებზე მიიწვის გაყიდვა აუკრძალეთ, 1000 რაღაცა გავაკეთეთ. რამაც აი ცეცხლზე ნავთი დაასხა, მაგრამ ამ ცეცხლის გამომწვევი მაინც აი ეს იყო. ხო, ანუ მაგას შეიძლება უბრალოდ რაღაც ანუ ამ მომცეთ ისეთი ტკიცებულები, რომელსაც მე დავიჯერებ, მე მაგალითად არ მჯერე ხარ. ნუ ხა ექსპორტირო შემცირდება. არა, გასაგებია ეს ექსპორტირო შემცირდება, მაგრამ ნუ როცა გზავნილები რომ მილიარდი მითი ლარი შემცირდება, ეს საკმაოდ ის არის, რა ქვია, საგრძნობი. აი ხა მაგალითად ცოტნე შენ რო აი ხა რამე შეიძლება ხა შენ იქნებოდი პრემიერ-მინისტრი თუ ბახტაძე, ხო? ანუ შენ სავარაუდოდ უბრალოდ სწორ ადგილას სწორ დროს ვერ მოხდი და არ ახარ პრემიერ-მინისტრი. და ის ადამიანი მოხდა. შენ რო იყო პრემიერ-მინისტრი, რას გააკეთებდი და აი რა იქნებოდა შენთვის დანიშნულოვანი? აი სამი პუნქტი რო თქვა. ოღონდ ახლა ნატოში მივდივარ და რაღაცა ის გასაგებია. კონკრეტულად ეკონომიკურ ღონისძიებას რას გაატარებ? აა ეროვნულ ბანკზე ვლაპარაკეთ. არა, პრემიერ-მინისტრი რო თქვა, რომ ამ ბანკს გავაუქმებ, აი პირველი რას, ან პირველი ვერ შევდო ბერ პროცედურას მოითხოს, მაგრამ პირველი გადაწყვეტილება რომ ვექტორი საით მაგ ანუ ჩემთვის არის ალბათ ან დოლარზე მიბმულ ლარს გავაკეთე, მოკლედ სამდოფულის კენ სამდოფულის კენ მიიწევს გული. მიიწევს გული. ოკეი. და ეს იქნება რომ მონეტარული პოლიტიკა შეუცვალოს სრულიად თრიანად. მათ შორის აი თუ ბიგ თუ ფეილ მოისპობა ბანკებს აღარ ეკოლებათ იზურგი ვინც ახლა ყავს და ყველა ეს პრობლემა რაც ახლა ვისაუბრეთ, ჩემი აზრით ეს უფრო მეტად გამოასწოროს ეცნობიჭი. მეორე ხალბათ რასაც გავკეთოთ, რომ გადასახადებს შევამცირებთ. იმიტომ რომ ჯერ არა რაც მეტი ფული დარჩება ადამიანის ჯიბეში, მით უფრო მეტი სწორი საქმე გაკეთდება და მით უფრო სწორად განვითარდება ეკონომიკა. ნუ ახლა მესამე, ანუ ახლა რა შეიძლება გავაკეთო? რა ვიცი, დავფიქრდებ. მესამე რატოს ხებიზე? Ну, შეიძლება უბრალოდ შენ ეკონომიკისკენ მიგვიწევს გული, მაგრამ მე დავამატებდი, რომ სინამდვილეში პირველი რაც ახლა ახალ პრემიერ-მინისტრს უნდა ეთქვა, რომ სამართლის სისტემაზე როგორც მინიმუმ კარგად დავფიქრდები და თუ არა, ну, ჩვენ გვაქვს რაღაცა რეცეპტი ახლა იმას ხوار გავიმეორებ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მართლმსაჯულების სისტემა არის ნომერ პირველი პრობლემა დღეს, კონკრეტულ მოცემულობაში, დღეს როგორ ნიშნავენ პრემიერ-მინისტრად? თორე ეკონომიკურ ნაწილში ეს თუ არა გვაქვს, ეკონომიკა არა გვაქვს. დავივიწყოთ. ხო, მაგალითად საკუთრების ნაწილზე. ხო, საკუთრების ნაწილზე. კი ბატონო, იქ კანონმდებლობაში შეიძლება, მაგრამ რაც ეხება აი ურთიერთობას სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის, სადაც არ არსებობს კერძო, ანუ არბიტრი, რომელიც იქნება მიუკერძოებელი. ანუ ეს ხო ფაქტობრივად ყველანაირ ეკონომიკურ პროცესზე ვრცელდება. ვრცელდება, ანუ ნეგატიურად, ხო? ანუ ამ ქვეყანაში თუ შენ არ ახარ ხელისუფლებასთან ახლოს, არ გაქვს იმედი, რომ თუ ვინმესთან დავა მოგიწევს, ეს დავა თუ შენ მართალი ხარ, შენ სასარგებლოდ დასრულდება. ან დასრულდება კი არა, საერთოდ როდის დასრულდება ეს დავა, ეგაც არ ვიცით ქვეყანაში, ხო?
თქვენ რას იძავდით ბატონო პროფესორო? მე რო პრემიერი ვარ. აი თქვენ რო დაენიშნეთ პრემიერად აი ადღევანდელ სიტუაციაში. პირველ რიგში ვიკითხავდი პრემიერი ვარ თუ უბრალოდ დანიშნული პრემიერი ვარ, ხო? თუ პრემიერად დავინიშნე, იმიტომ რომ უბრალოდ პრემიერი მერქვას, მე დავდილოთ უარს ვიტყოდი ამ თანამდებობაზე. აი თქვა გითხრეს რო პრემიერი ხარ. Ну, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია რომ პირველ რიგში ვიზრუნებდი სერიოზულად დაფიქრდებოდი რეალურად სამართლის სისტემაზე. პირველ რიგში პრემიერის როგორც ჩემი აი ამ თანამდებობიდან თავარი ფუნქციის განხორციელებას ხედავ აი ამ მიმართულებით. ერთადერთი რაში შეიძლება აღმოჩნდეს სასარგებლო, შეიძლება იყოს ესა და ეს. ქედან გამომდინარე, ბუნებრივია რომ შსუს პროკურატურა, სასამართლო სისტემა, აი ეს სისტემები, ინსტიტუციები, რომელთან დობა პლინტუსის დონეზეა დღეს, ხო? და აი ეს დობა არ არის, ხო? რეალურად სერიოზულად ვიფიქრებდი იმაზე და ვიმოძრავებდი იმ მიმართულებით, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ საზოგადოებაში აი ამას დაესვას წერტილი და რეალურად ყველაზე მეტად ჩვენ ეს გვაღელვებს სინამდვილეში. ეს არის ის, რასაც გამოვყავართ ქუჩაში, ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად მოქმედებს ჩვენს ნერვებზე და ეს არის იმას, რასაც არ პატიობთ არავის. და შეუძლებელია ძელვადიანი პერიოდის განმავლობაში იცხოვრო ამ საზოგადოებაში, სადაც ასეთი უსამართლობა სუფევს, ხო? და ასეთი, თქვა, ძალადობრივი სისტემა. ეს თუ არ შეცვალე, სხვა შემთხვევაში არანაირი ეკონომიკა არ გექნება, ვერანაირ ეკონომიკურ დაზე ვერ ისაუბრებ, ვერანაირ გარემოს ვერ შექმნი მომხიბლავს ინვესტიციებისათვის, ვერ ჩამოიყვან აქ ვერც ბილ გეიტს და ვერც ელონ მასკის და ვერც თქვათ ისეთ ადამიანებს, რომლებიც აქ დაიწყებენ რაღაცების კეთებას და არა იქ სადაც აკეთებენ, ხო? ანუ აქ არასოდეს არ გექნება იმისი შანსი, რომ თქვათ სილიკონის ველის მსგავსი რაღაცა ინფრასტრუქტურა შეიქმნას. შესაძლოა მაგაზეც უყურს დღევანდელ პრემიერ-მინისტრს რაღაც ციფრულ ტექნოლოგიებზე ლაპარაკი. ლაპარაკი შეიძლება ბევრ რაღაცაზე, მაგრამ ეს ყველაფერი ყოველთვის ლაპარაკად დარჩება, იმიტომ რომ ფუნდამენტი საფუძველი ეს არის. აქედან უნდა დავიწყოთ, რომ სერიოზულად ინსტიტუციების მიმართ უნდა არსებობდეს დობა, მათ შორის სასამართლო სისტემის მიმართაც და სხვათა შორის სასამართლო სისტემა არ ნიშნავს მარტო ისეთ ტიპის, ვთქვათ, ინსტიტუციას, როგორიც არის დღეს რეალურად საზოგადოებაში, ხო? ძალიან ბევრი რამ შეიძლება იყოს კერძო საარბიტრაჟო სასამართლოებში გადატანილი. უამრავი მიმართულებები შეიძლება წავიდეს და განიმუხტოს ამ პროცესში. ესე იგი, ეს ბიზნესის გასავითარებლადაც კარგია, ეს ბიზნესის განვითარებას გასაუწყოს, იმიტომ რომ გაჩნდება ბევრი სხვადასხვა ფირმა, რომელიც დაიწყებს სხვადასხვა кейსების განხილვას. და ასე თუ ისე, როდესაც უკვე ხდება დობის აღდგენა, მე რეალურად ადამიანი ფიქრდება და იწყებს უკვე რეალურად მსჯელობას იმაზე, გავრისკო ახლა თუ არ გავრისკო, და წამოვიწყო სამეწარმეო საქმეობა თუ არ წამოვიწყო. ну партნიორული ურთიერთობები უკვე აი ამ საზოგადოებაში შეიძლება და რეალურად დობა და არსებობს რაღაც რისკების დაზღვევის მექანიზმები. ჩემი კერძო საკუთრება ხელშეუხებელია, გარანტირებულია პრინციპში. ну ესეთი საზოგადოებაა, რომ ფაქტიურად მე მთხოვს აქ, რომ რაღაცა გავაკეთო, ვიმოქმედო და რაღაცა შევქმნა. აქედან გამომდინარე, უკვე სერიოზულად ფიქრობ რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, რა ვისწავლო, რა წავიკითხო, რით გაუწიო სხვას კონკურენცია. ანუ ესეთი გარემო გიქმნის, გახალისებს, აქეთკენ გიბიძგებს. და გარდა ამისა უკვე ხუებიც ინტერესებიანი ძით ქვეყნის ფაგლებს გარეთ, რომ რატო ვაკეთო აქ ბიზნესი, როდესაც ესეთი რეგულაციებია იქ და ასე მზღუდავენ, ბოჭავენ, მე იდეები მაქვს, ხო? შეიძლება იქ დაკაი რაღაც კაი რაღაცები ხდება, დაუშვათ საქართველოში და ჩავიდე და იქიდან დაიწყო ბიზნესის კეთება. ეს ხო გლობალიზაციის ეპოქაა, რა მნიშვნელობა აქვს, სად ვიქნები და საიდან მართავ ბიზნესს, ხო? ანუ ეს ფუნდამენტია რა, აუცილებელი. ამის გარეშე არაფერი არ გამოვა. შეიძლება ბოლოს ერთი კითხვა დაგისვათ, რომელიც დღევანდელ იმას წარიქცება, მაგრამ მე მაინტერესებს ხოლმე ყოველთვის.
ისეთი ადამიანებისგან, რომელთაც აქვს, ვისაც აქვს შეხება განათლებასთან. აი მე ვიცი თქვენი შეხედულებები და ნუ რამდენადაც მე ვიცი ჩვენი შეხედულების უდიდესი ნაწილი, რაც შეცნობილია ერთმანეთს ემთხოვა, შეიძლება რაღაცაში არ ემთხოვოს, მაგრამ მეტად ემთხოვა. და თქვენ როდესაც აი ამ ყველაფერს თქვენს მოსწავლეებს, სტუდენტებს ასწავლით და ნუ ეს ვერ ხო რა ბავშვები ხო არ არიან, ახლა ქუჩაში დადიან, რაღაცებს კითხულობენ, თავეთი მოსაზრება აქვთ და ქვეყანაში ეს სულად განსხვავებული სიტუაციაა, ხო? ანუ მე არ მგონია რომ ვერ შეამჩნიონ თქვენთან ერთად, თქვენი დახმარებით ვერ შემჩნიონ რომ თქვენ რაღაცა სწორს და არასწორს როცა ასწავლით, ქვეყანაში რაღაცა სხვანაირად არის. აი ნუ თქვენი აზრით აი ამ ანუ რისკენ მოუწოდებთ თქვენს სტუდენტებს, თქვენს რა ვიცი მოსწავლეებს, როცა ელაპარაკებით და ისინი რომ გეკითხებენ კაცო კი არა თუ ეს სწორი, ანუ აი გარშემო რატო ხდება აი ესე, ნუ თუ აი ესე უხსნით რომ სულ კულუარული თამაშებით ვიღაცების ინტერესებით, აი რანაირად ვუშვებთ ხოლმე, მეც ხო რაღაც მასწავლებელი ვარ ჩემი მოწოდებით რა და სულ ეგ მაწუხებს ხოლმე, რომ აი როდესაც ვიცი რომ ის რას გარშემო რეალურად ხდება არასწორი, ძალიან არასწორია და вот тут сам уже რაღაც შენი მოსწავლე რაღაც გეკითხება ამას რომ კი მარა აი თქვენ რომ გვასწავლით და მეც რო აი თითქოს ლოგიკურად ხვდებიო თითქოს ეს ასე უნდა იყოს და სინამდვილეში ცხოვრებაში სხვანაირად არის ჩვენ როგორ უშვებთ იმათ აი ამ ქუჩაში ანუ ცხოვრებაში ნამდვილ ცხოვრებაში როგორ უშვებთ აი თქვენ როგორ უშვებთ თქვენ სტუდენტებს ნამდვილ ცხოვრებაში ისინი ხომ მიდიან მერე და ალბათ არ ვიცი წყებენ ბანკებში მუშაობას წყებენ რა კერძო კომპანიებში თუ სახელმწიფო სამსახურში მუშაობას რანაირად უშვებთ ამ ხალხს ამდო ცხოვრებაში ხო არ ვიცი საკმაოდ ესეთი რთული შეკითხვაა კი კი რთული შეკითხვაა რთული მორალური პრობლემა ნებისმიერი მასწავლებლისთვის რომელსაც სინდისი აქვს ჩემი ხო მე როგორც ვთქვათ მასწავლებელს მოდი ვთქვათ რისი გაკეთება შემიძლია ანუ რა არის მაქსიმუმი რასაც შეიძლება მივახციო ხო არის ის რომ პირველ რიგში დავინახო რომ ეს ადამიანი არის თავისუფალი და თვითონ იღებს გადაწყვეტილებებს და იცის არჩევანის ფასი რა არის. პირველ რიგში აი ეს დავინახო. მეორე კონკრეტულ საკითხებში მივცე ცოდნაი მიმართულებით რომ არა ის რომ დაუშვათ როგორი უნდა იყოს სამყარო ნორმატივიზმის მიმართულებით ვთქვათ რა არის მორალი, რა არის ზნეობა, რა არის კარგი, რა არის ცუდი. არამედ სინამდვილეში როგორი არის. ზოგადად როგორი არის ადამიანი, არა როგორც ისეთი როგორი უნდა იყოს, არა როგორი გვინდა რომ იყოს. ანუ სინამდვილეში როგორი არის ადამიანი, თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეებით. ხო ესეა? შესაბამისად მე ვცდილობ რომ მივაწოდო სტუდენტებს ინფორმაცია იმის შესახებ თუ რას ამბობენ სხვადასხვა ადამიანები აი ამ სხვადასხვა ფუნდამენტურ საკითხებზე. შესაბამისად, თუ შენ ხარ თავისუფალი ადამიანი, თუ შეიძლება გადაწყვეტილების მიღება, თუ შეიძლება არჩევანის გაკეთება, შენ მოისმინე ბევრი სხვადასხვა მოსაზრება, პოზიცია და ეს არის ცოდნას, რომელსაც იღებ, ხო? და აქედან გამომდინარე, შენ უნდა გააკეთო არჩევანი. შესაბამისად, რა მიმართულები წახვალ, საი წახვალ, როგორ წახვალ, მე ვერ გეტყვი შენ, რომ თქვა შენგან კარგი მეწარმე დადგება ან არა მეწარმეობაზე აგიონებით ეს ხო ანუ ჩოხოს სინამდვილეში აი მაგალითად ახალ გაზრდებს თქვა წარმატებისთვის ვამზადებთ ხო ანუ წარმატებისთვის ხო წარმატებისთვის რომ მოვამზადო აი ამ ცხოვრებაში მაგალითად აი დღესაც ვისაუბრეთ მეთქი აი ეს მაგალითად მამუკა ბახტაძეც ხო ვიღაცის სტუდენტი იყო ანუ ეწარმოდგინეთ და ეკონომიკაზე ლაპარაკობ ამ შემთხვევაში აი კონკრეტულად რაღაც ისეთი ბზე რომელზეც რაღაც ობიექტურად შეგვიძლია რომ რაღაცა თქვა და გონია რომ სწორია თუ არ არის სწორი ხო აი ასე რომ იქცევა ვიღაცის სტუდენტი ახალგაზრდა კაცია 26 წლისაა და ცოტა ხნის წინ იქნებოდა ვიღაცის სტუდენტი მითუმეტეს რაღაც სამი უნივერსიტეტში სწავლობდა ანუ მისმა პროფესორმა რა უნდა იფიქროს ანუ რა არჩევანი გააკეთა ამ კაცმა არ ვიცი რა უნდა იფიქროს ახლა მისმა პროფესორმა ცოტა ისეთი ძალიან აბსტრაქტული შეკითხვა ხო არ არის არა რატო მაგალითად აი წარმოიდგინეთ რომ ადამიანმა მთელი ცხოვრება ისწავლა თქვა ეკონომიკა ხო რამე ისეთი რთული მეცნიერება არ არის როგორც ჩანს რთულია არა ნუ ანუ ბაზისურ დონეზე არ გონია რომ რთულია ანუ პრინციპების დონეზე არ გონია რომ რთულია ახლა შენ თუ მეცნიერი ხარ და კონკრეტულ ფენომენებს იკვლევ ის სხვა თემაა მაგრამ სწორი და არასწორის დონეზე რა არის პოლისის დონეზე სწორი და არასწორი
ადამიანები შენ როგორ უნდა გჯეროდეს, ახლა თავისუფალი ადამიანები უფრო ეფექტურები არიან წარმოებაში თუ მონები უფრო ეფექტურები. მე მგონი დიდი ხანია დამტკიცებული და მაგალითად საერთოდ არავინ არ გჯელობს დიდად, ხო? და მე მგონი რომ ეს ამ ადამიანებს ვინც თქვა მამუკა ბახტაძესავით იქცევა ზოგადად, ხო? ანუ ან ყოველშეს ესეთ ინიციატივებს გამოდის. სადაც ესმით, რომ სწორები არიან თუ არასწორები არიან. მე მაგას გულისხმობ, ხო? და თქვენი აზრით რაღაცნაირი მორალური პასუხისგებლობა საგანმანათლებლო სისტემას, აი ამნაგვარი ადამიანების ასეთი მასიურად აღზრდის, იმიტომ რომ მამუკა ბახტაძე არის სავსე მთელი საჯარო სექტორი. ანუ ნებისმიერი ადამიანი იქნებოდა ბედნიერი, რომ მის ადგილას ყოფილიყო, ხო? ანუ პრემიერ-მინისტრი რომ წარმატებად ითვლება ეს ამ საზოგადოებაში. ანუ თქვენ თუ ჩავთვლით, რომ ყველაფერი ის, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ყველაფერი ის არასწორია. და თქვა ამ ადამიანებს ესმით, რომ ეს არასწორია. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ადამიანებს არ ესმით, რომ ეს არასწორია. Ну, ძალიან რთული საკითხია, ალბათ არის ჯგუფი ადამიანების, რომელსაც ეს ესმით. იგი იქნება აუცილებლად ჩემ სტუდენტებში ჯგუფი ადამიანებისა, რომელიც ეს არ ესმით. ანუ შესაძლებელია თქვენ ამბობთ, რომ ადამიანი როდესაც სერიოზულად აი მაგალითად აი ცოტნეს ვკითხო, ცოტნე შენს თანატოლებში, ну, ბევრი თანატოლი ყავს, რომელსაც აინტერესებს იგივე თემები, მათ შორის ეკონომიკა აინტერესებს, ხო? შენს თანატოლებში ესეთი მარტივი საკითხები, რადგან ჩვენ დღეს ვისაუბრეთ. შეიძლება პირველ ნაწილში ბატონო მაგაკიმ თაღაც თულად აღვნიშნა და ამერიკის ეკონომიკური კრიზისი, მაგრამ დანარჩენ ძალიან მარტივია, ხო? შენს თანატოლებში ვისაც მართლა უნდა, მართლა აინტერესებს, ამის გაგება რთულია? არა, თუ მარტივი ერთადერთი რამე კითხვას თუ დასვა, კითხვები რო სულ დასვა, შანსი არ არის რომ ამ ლოგიკამდე ვერ მიხვდი. ეკონომიკა რა არის? მეცნიერება ადამიანის შესახებ. ჩვენ ხო ადამიანები ვართ. ჯერ მარტო ჩვენი ცხოვრებისეული გამოსილებით კითხვის დასმა რო არ დაგვეზაროს და ვიკვლიოთ უბრალოდ რა შეიძლება იყოს პრობლემის მიზეზი, ლოგიკას რომ ვიყოთ შეუძლებელი ეს გაგიჭირდეს. ახრაფერი რთული არ არის. ძალიან მარტივი ლოგიკა და არც იმის წანს რომ ბახტაძე მას არ იცის. მეც ძალიან რთულად მიჯერებ ამას. ანუ მე ხო არ ვიცი ფამას. აი ამის მარტივი მაგალითია ხოლმე, ანუ ვაკურდებოდი ხოლმე კვირიკაშვილის ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით. ქვეყნის გარეთ ამერიკაში ჩავიდა ადამიანი წახდა რომ ჩვენ გვაქვს ნახე როგორ მაკროეკონომიკური გარემო გადასახადოს ვერზდი თუ რეფერენდუმი არ ქონდა 99-14 უფრო თავისუფლების აქვს მარიაჟობდა ამაყობდა. როცა ქვეყანის შიგრით იმ მომენტში ზუსტად იმ დღეებში იყო დავა, აი თელი ოცნების ხალხი პარლამენტი გამოდიოდა და ეს მოხდა უნდა ამოვიღოს თუ არა. კონსტიტუციურ გამიზეზე იყო. ქვეყანა ამაზე დაობდა და ერთადერთი რაღაც ჯგუფი ალბათ რაღაც გირჩი და რაღაც ადამიანები ამას იცავდნენ. იმ გაერთიანების ლიდერი რომელიც ამას აპროტესტებდა, დარწმუნებული იყო რომ ეს იყო სწორი, არახოლო სწორი ამით ამაყობდა. ანუ რა გამოდის, რადგან აქ რავინ არ აკვირდებოდა? და მიზანი იმის ის აღარიყო რომ რაღაცა თანამდებობა შეინარჩუნოს და რაღაც პოპულიზმი კი აღარიყო მიზანი, ლოგიკა იყო მიზანი, რომ სხვა ადამიანი ინვესტორი დააჯერ რატო უნდა მოვიდეს შენთან. ამ ლოგიკას ძალიან სწორად ხედავ, ამაყობდა ქვეყნიში ის ფანერად იქცეო. აქედა გამომდინარე გონია ზუსტად ბახტაძეც, რაცა უნდა ბახტაძე ილაპარაკოს, ვერ დავინ დამაჭერვის ხა იმას ეს ლოგიკა არ ესმის და ზუსტად ხან მაინც ადამიანების წამს იმ ნაწილში და ბოლომდე არ გავწირავ. ნუ ხა ფაქტია რომ ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი შევინარჩუნე, ის რომ ეს ამართლებს, ეხლა როგორ ხდება ბახტაძე როგორ ქვეყანას პანერად ვითარდებოდა, რაღაც ატომი ვითარდება უკეთესად. ანუ ეს ხო დათვლად, ეს ხო ფაქტებია. ხო, ანუ მეც მაგას ვიზახი რომ მე მგედი მგონია რომ კარგი ადამიანობის პრობლემა, აი ადამიანობის პრობლემაა მათ შორის და აი ჩვენთან რაღაცნაირად უკვე მიღებულია რომ პოლიტიკოსებმა ტყუილი ლაპარაკონ და ეს მოსულა. უბრალოდ ჩვენ არ უნდა ვაპატიოთ, ჩვენ საზოგადოებას ჩემი მიზანი არის რომ იმ ადამიანს ვერ შეცვლი, ვინც სათავეში მას შევა, იმიტომ რომ იმას სწორედაც ეგონოს ის, რაცაც მე ფიქრობ. იმას მე ვერ განმარტავ, იმას ისაც ესმის. მაგრამ ფაქტია რომ ის იქცევა სხვანაირად. ამ ეს მიზეზი არის ის რომ ეს ადამიანები სხვა რამეს თქოს ეს საზოგადოება. ჩვენ ახლა ბევრად მეტი პასუხისგებლობა გვაქვს დღეს კვირიკაშვილის წასვლის შემდეგ, როცა ბახტაძე მოვიდა, იმიტომ რომ ფაქტია ჩვენ ბევრი უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ბახტაძეს ეს სიცოცხლეები აღარ მოაჩვენოს პოპულისტურად. პოპულარულად. ხო, პოპულარულად. ანუ თამასა დავწიოთ, ანუ ფასი დავუკვდოთ. ნუ პოპულიზმის ფასი დავწიოთ. აღარ უგერდეს ამ ხელა თუ რა არის ეს, რაც არ უნდა დაისახოთ ეს მიზნად, ეს საკმაოდ რთული მიზანია. მიზანი პრინციპში მიღწევადი უნდა იყოს და ჩემი აზრით ჩვენ მუშაობთ. ანუ ჩვენ ბევრად უფრო შომილს არ არის მიღწევადი ეს მიზანი, რომ ადამიანი რა არის ეს, ეს არ არის მარტო ამ საზოგადოების პრობლემა. სადაც არ უნდა წახვიდეთ, გაიხედოთ მარჯვნივ მარცხნივ, რეალურად იგივე არის. ახლა პოპულიზმი ძალიან პოპულარულია ყველგან, ხო?
ბევრით არაფრით ბევრი არაფრით არ გავსვამს მაგალითად არის აქ აი ყველაზე დიდი სახელმწიფო და ყველაზე მცირე თუ დღევანდელი დებატი თქვა წარიმართე მაგალითად თამასას დავწყთ აქ გამოა პოლიტიკოსი და არიჩევს რაღაც შუამავალ პოზიციებს ჩვენარი ადამიანები რომელსაც რაღაც ღირებულებითი პარტიები არიან ადამიანებსაც აი ნიშნელოვანი ფუნდამენტური საკითხია ეს და აი ამ საკითხს გადადებენ აი აქ ეს არის თავისუფლება პოლიტიკოსს მოუწეს აკი აღარ ითამაშოს აი ამ საკითხს ამ ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის და ის ბეროთ უფრო საერთ დასკვნებს გამოიტანს ვიდრე ის შემთხვევაში თუ ხმას არ ამოიღებს ფუნქციონერს ჩვენ მაგას ვაკეთებთ ხო ანუ წევრს თავისუფლების აქ უბრალოდ რა ვიცი რეკომენდაციის სახით ამ მიმართულებით არსებობს ასეთი theory of public choice, რომელიც ზუსტად ამ საკითხებს იკვლევს და ძალიან კარგი ბევრი სხვადასხვა თეორიები არის შექმნილი, აი სწორედ აი ამ არჩევანთან დაკავშირებით, რატო ხდება არჩევანი დემოკრატიულ საზოგადოებაში ისე როგორც ხდება. და აი კარგი იქნება თუ თქვათ აი ამ მიმართულებით but calculus of consent and constitution of liberty თქვა ბიუკენენს ან ტალოქს ან ამ ტიპის თქვა მეცნიერებს გაეცნობი მე ვფიქრობ რომ უფრო უკეთესად განავითარებთ მე მიჯელობას რასაც ახლა ამ ცოტას მიჯელობ კი ცოტნე ვითარდება მოგდ დიდი მადლობა დღეს ჩვენთან სტუმრობისთვის და მე მგონია როდესაც რაღაცა უფრო კონკრეტული გვეცოდინება კიდე ეკონომიკურ პოლიტიკაზე თუ რა ეკონომიკურ პოლიტიკას დაადგა დღევანდე ნუ უკვე ახალი სავარაუდოდ მომავალ კვირაში ახალი მთავრობა რაც დაადგება მე ჩვენ უფრო პრაქტიკული საკითხების გარჩევის შესაძლებლობა გვექნება და უარს არ გვეტყვით ხო მაგრამ მოდი ესე ვთქვათ ესეთ ბახტაძის მიმართ ძალიან წინასწარ უარყოფით ნოტაზე ნუ დავასრულებთ არ ვიცი მე ზუსტად ეგვთქვი რომ ზუსტად არ ვიცი მეთქი ანუ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს ზუსტად ის რაზეც თქვენ თქვით რომ ეს ადამიანი ემზადებოდა როგორც ტრამპლინს ესე უყურებდა ფინანსთა მინისტრის თანამდებობას ეხლა მიიღო ის რასაც ელოდა შესაბამისად შეიძლება სრულიად ნულიდან დაიწყოს და წარმოადგენა რა გვაქვს ან ჩვენი პრობლემა ხო ანუ ჩვენ ხო დღეს ეკონომიკაზე ვლაპარაკობთ მაგრამ სინამდვილეში რომ ვთქვა ჩვენი პრობლემა ხო სხვა არის პოლიტიკური პრობლემა ანუ ჩვენ ყავს პირველი პირი ქვეყნის რომელსაც არ ვიცნობ წარმოადგენა რა გვაქვს ვინ არის ვინ იღებს გადაწყვეტილებას ვინ არის ამ ქვეყნის პირველი პირი ანუ აი ეს არის წარმოადგენა კი გვაქვს მაგრამ წარმოადგენა რა გვაქვს მართლა ვინ არის მართლა ვინ არის თორე ხა მე რაც წაგიკითხეთ ის რასაც ლაპარაკობდა თავის Facebook-ზე თუ რაღაცა რეფორმებს თუ რაღაცებს რო აანონსებდა როგორც ფინანსთა მინისტრი მე მგონია რომ ამას სერიოზულად არ განვიხილავდა თუ სერიოზულად განვიხილავთ ამ კაცისგან არაფერი არ გამოვა ანუ თუ ჩვენ დავიჯერებთ რომ ამ კაც მართლა ამების ჯერა გულწრფელად, მაშინ როგორც პრემიერ-მინისტრი არ გვეყოლება ნორმალური და საერთოდ კიდე მეორე ვერსია რომ შეიძლება თქვენ როგორც იკითხეთ, საერთოდ არ არის პრემიერ-მინისტრი, უბრალოდ პრემიერ-მინისტრის თანაშემწია, ხო? თუ პრემიერ-მინისტრის თანაშემწია შეიძლება კარგი თანაშემწისთვისები აღმოაჩნდეს და იყოს კარგი თანაშემწე. ოკეი. ანუ ეს საერთოდ სხვა სიტუაცია, მაგრამ თელ ჩვენი პრობლემა ეს არის რომ ჩვენ არაფერი არ ვიცით ვინ არის ამ ქვეყნის ხელისუფლებაში რას აპირებს ეს ხელისუფლება, ვინ რას ფიქრობს, რატო ფიქრობს, აი, ნუ მოკლედ, ძიმე მდგომარეობაშია ამ თვალსაზრისით, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენი საქმე გვაქვს ამ შემთხვევაში ცოტნეს და მე და ამ ოფისში მყოფ ხალხს, ჩვენ მაინც იმას ვაკეთებს, რის გაკეთებაც ისედაც გვინდოდა, ბახტაძის და ბახტაძის მიუხედავად, ბახტაძიანა თუ ბახტაძის მიუხედავად. და მგონია რომ ნებისმიერ შემთხვევაში ამას აზრი აქვს. იმიტომ რომ ცოტნეს ვეთანხმები იმ ნაწილში რომ ჩვენი ამოცანა არის არა ხელისუფლებასთან კომუნიკაცია, არამედ ადამიანებთან კომუნიკაცია, რომ ამ ადამიანებმა აზრი შეიცვალონ. და როგორც კი ადამიანები აზრს იცვლიან, იცვლება პოლიტიკა. აი მარიხვანა არის მაგის მშვენიერი მაგალითი. ამერიკის შეერთებულ შტატებს ხელისუფლების შემთხვევაში როგორც კი გადააჭარბა მომხრეების დეკრიმინალიზაციის ლეგალიზაციის მომხრეების რაოდენობა, მოწინააღმდეგეების რაოდენობა ავტომატურად დაიწყო პოლიტიკის ცვლილება სხვადასხვა შტატში და აგერ ახლა უკვე ფედერალურ დონეზე მოსული და ეს ამბავი თერსოფლიშიც გავრცელდება. როგორც კი ინფორმაცია დღეს 21 საუკუნეა, ინფორმაცია სწრაფად ვრცელდება. დღეს გვაქვს ბევრად უკეთესი საშუალებები ვიდრე თქვენ, რასაც ამბობდით, რომ სხვა ქვეყნებშიც იგივეა. კი, სხვა ქვეყნებშიც იგივეა, მაგრამ ეს ყველაფერი ხო ჩვენ ხო ერთდროულად შევედით ტექნოლოგიურ ერაში ჩვენც და განვითარებული სამყაროც ხო ეხლა არ ამგონია რომ ვინმეს მაინც და მაინც ჩვენზე მეტი უპირატესობა ქონდეს ანუ ჩვენს გვაქვს მიკროფონი ჩვენს გვაქვს გასასვლელი
ინტერნეტში, ჩვენ სხვა ხელმისაწვდომობა ინფორმაციასთან, ისე რომ ყველანი თანაბარ პირობებში ვართ. ნახოთ ამ 21 საუკუნის ამ ტექნოლოგიების პირობებში ვინ გამოიმარჯვებს. მე უფრო ოპტიმისტურად ვარ ამ თვალსაზრისით განწყობილი, რომ ადამიანების საზოგადოებრივი აზრის ცვლილება არის შესაძლებელი. თუნდაც საქართველოსში რაც მოხდა, ანუ ამ ნაწილთან დაკავშირებით, იგივე რაც ჩვენ გავაკეთეთ ჯართან მიმართებაში, ძალიან სწრაფად ვრცელდება ინფორმაცია, რაც შეუძლებელი იქნებოდა რო არა თანამედროვე ტექნოლოგიები. და ბევრად უფრო მეტი რეპრესიის და საშიშროების ქვეშ ვიქნებოდით, რომ არა ეს საინფორმაციო ერა. არა, მე ის კი არ ვიტყობს, რომ ადამიანებთან კომუნიკაციას აზრი არა აქვს. არა, კაცო, მე ეს ის არ ვიტყობს. მე ვთქვი, რომ მიზნად ისეთი რამის დასახვა, რომელსაც ვერ მიაღწევ, ეს მაშინ მიზანი არ არის, თქო. არა, ჩვენ მიზანი არის, რომ თავისუფლება მაქსიმალურად გავაფართოვოთ, რისი შესაძლებლობაც არსებობს. რისი შესაძლებლობაც არსებობს, მაგრამ ის, რომ თქვა, საზოგადოების აზრი ან ცნობიერება შეიძლება შევცვალოთ. კი, რატო არა, კაცო, ჩვენი მიზანი თუ ეს არის და ამისთვის პრერეკვიზიტი არის ის, რომ საზოგადოებრივი აზრი შეიცვალოს რაღაც რაღაც საკითხებზე გრადუალურად და რაღაცა, ეხლა შეიძლება ჩვენ ტემპი ვერ განსაზღვროთ, მაგრამ ზუსტადაც აი ნიშანი შორს უნდა დავარჭოთ. ნახეთ, ადამიანის ყოველთვის ხშირად აკეთებს არჩევანს თავისუფლებასა და ვთქვათ კომპეტენტებს შორის, ხო? აჰა. დაპირებებს შორის. ადამიანი თავისი ბუნებით ასევე არის ფრი რაიდერი. არც ქართულად უბილეთო მგზავრი. უბილეთო მგზავრი, ხო? ხო? ესე ცნობილი ფაქტი. ანუ ეს ადამიანის ბუნება არის ზოგადად. რატო ცუდი ამას შეფერია? აი ჩემ მეგობარი ამბობს. მე ამას ვამბობ, რომ ადამიანი არის ასეთი, მორჩა და დამთავრდა, ხო ესე? ამიტომ ხშირად ის ამ არჩევანს როცა აკეთებს კონფეტების ასარგებლოდ, ხო? ხშირად კარგავს თავისუფლების გარკვეულ ნაწილს. ხო, კონფეტი თათო, ხო იცი, ანუ ყველიო სათაგურშიაო. ანუ ეს თემა ამან ხო, გასაგებია, მაგრამ კონფეტის თავისუფლებაში მე უნდა დავარწმუნო, რომ ამ თავისუფლებით ხვალდაზე მეტ კონფეტი შეიძლება დაიჭიროს. თუ დავაჯერებთ ამას, და აი, კაი, სიზავ თუ ამას გააკეთებ, რა თქმა უნდა, დააჯერებ, მაგრამ რეალურად ადამიანის ბუნებას მაინც ვერ შეცვლი, იმიტომ რომ ეს არის რაც არის, მაგას ვამბობ მე და. არა, ბუნების ცვლილება არ გვინდა, კაცო. ბუნების ცვლილება უნდათ მარქსისტებს. ადამიანის ბუნების ცვლილება უნდათ იმათ. ჩვენ შეიძლება თქვენ არა, ჩვენ მაყოფილები ვართ. არა, ჩვენ მაყოფილები ვართ იმ ბუნებით, რომელიც მას აქვს. ხო, არა, მაყოფილი ხარ, ამას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ესეთი არის და მართალი ხარ. მაგაშიც მართალი ხარ, აზრი არ აქვს. თუმცა in general მომწონს, როგორიც არის. და შესაბამისად ამ ბუნების გამოყენებით ჩვენი ამოცანა არის, რომ ამ ადამიანებს უბრალოდ აზრი შევაცვლევინოთ, ანუ ბევრი ინფორმაცია მივაწოდოთ ისეთი კუთხით, რომ ამ ადამიანებმა რაცაც მითების ჯერათ აი ამ მითების გადააზრება მოინდომონ. ანუ დაფიქრება მოინდომონ. როგორც კი დაფიქრდები, ანუ მეცოთ მესვე თახები ნაწილში, რომ მე არ მჯერა, რომ ადამიანი ხო მოაზროვნე არსებაა. შეუძლებელია ვერ გაიგოს, შეუძლებელია ეს თემებიც კი ვერ გაიგოს. არა, გაიგებს, მაგრამ ბუნებიდან გამომდინარე მაინც არჩევანს ესე აკეთებს ხოლმე. მაგას ოთორი ძალიან კარგად გაიგებს ხოლმე. მე და ცოტნე უფრო ოპტიმისტები ვარ. აკუზი ვარ ფაბრი. რატომ მოვიდოდია გატო დავხარ ჯადომეტროს რაღაც ციხეში ვიჯდებოდი? გვანჯეროდეს. კარგი, დავასწრებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.